მოგესალმებით. უკვე მესამეჯერ პატიჟებთ რა და დაწეული. ავხსნი ცოტათი მაგას რატო ვაკეთებ. იმიტომ რომ ეს არის რა ქვია. თითქმის ყველა ადამიანი ვინც იყო ესე თემა არ ვიცი მოასწარით რომ იცოდეთ თუ არა მაგრამ ამ ვიკენდზე ესეთი თემა მაქვს რომ რა არის სიმართლე, რა არის უფლება და ეს ორი სიტყვა ერთად კიდე როგორ შემიძლია გავიგო. იმისაც ეს გავიგო უფლება ზოგადად უნდა გავიგო, უფლება სიმართლეს უნდა გავიგო. და ხო შეიძლება. რა თქმა უნდა. ნახევრად ხუმრობდი და გაიცანი კი რა შპარგალკები მაქვს და მართლა. მაშინ პრაქტიკულად მოგისმენთ. რა მაგრამ ერთ განმარტებას გავაკეთებ მაყურებლისთვის ჯერ თხოვ კიდე მაყურებელს რომ დაგვეხმაროთ იმითი რომ გააზიაროთ ეს live stream-ი მოუყვეთ ადამიანებს რომ ასეთი რამე არსებობს და შემდეგ შაბათ-კვირა შემოვერთენ ჩვენი YouTube-ის არხი გამოიწეროთ იმიტომ რომ YouTube-ზე არის ჩვენი აქცენტი და ბარემ გეტყვით თუ კი ჩვენთვის YouTube-ი არის მნიშვნელოვანი და თქვენ მხარდაჭერა გინდათ და ჩვენთან აქტივობა გინდათ ესე იგი ნიშნავს რომ YouTube-ზე უნდა გავიცნოთ ბოლომდე ერთმანეთი და ამ შესავლის გარდა კიდე იმას ვიტყვი რომ თითქმის ყველა ადამიანი ვინც იყო ეხლა როდესაც უფლებაზე და ასტრაცაზე საუბრობ იცით რა არის არ ყოფილა რომ თითქმის უნებლიეთ რამე ფორმით მაინც მოუწია შეხებოდა და ეთქვა რომ ეს ყველაფერი უფლებები რაღაცეების წყარო ხშირ შემთხვევაში რელიგიაში არის ვერსია რომ უნდა ვეძებოთ რელიგიაში რა და შეიძლება სულაც არ ვეძებოთ რელიგიაში და თქვენ ადამიანმა რომელმაც რელიგიაც იცით და სამყაროც გაცნობიერებული გაქვთ სულ სხვა ადგილიდან დამანახოთ მაგრამ რაღაცნაირად ის შეგრძნება მაქვს რომ თქვენთან სულ ვიღებ ისეთ განსხვავებულ პერსპექტივას რომელიც მე ავსებს ხოლმე და ამიტომაც რა მოხდა რომ მესამედ პატიჟებთ თქვენს თუ წინააღმდეგი არ ახართ და თან რატოღაც ისეთი სხვა არავინ დამიპატიჟებია სამჯერ და არც მინდა რომ არას ვიღაცა ხო უნდა ყოფილიყო რა და არც მინდა რომ მოკლედ მგონია რომ ყოველ ჯერზე გაქვთ რანაირი თემაც არ უნდა იყოს ყოველ ჯერზე გაქვთ პერსპექტივა და ამ პერსპექტივისთვის გთხოვეთ მოხვიდეთ რომ მე ვცდილობ გავერკვე როგორ უნდა ვიყო თქვენთან ურთიერთობაში თუნდაც ნებისმიერ სხვა ადამიანთან ურთიერთობაში როგორ დაულაგდე რისი უფლება მაქვს სად არის სიმართლის უფლება საერთოდ მაქვს თუ არა უფლება როგორ ხედავთ მოგრედ ისევ და ისევ ვიყავით ადამიანისთვის თავისთავად და რაღაცა დადებული მის გარეთ ჭეშმარიტება სიმართლეს ცდებები ისეთია რომ ჩვენ ამაში ჩართული ვარ და ისე გვესმის რადონეზეც დაუშვათ ვიღებ და ამიტომ აქ პრეროგატივა არავის არ აქვს ერთს რა არც მე და არც არავის და ის ორი იქნება თუ ვიტყვის ნილს ბორისის რო თქვი დამატებითობის პრინციპი რომ რაღაცას უახლოვდებით აი როგორც მონადირეები რომ ალყას რო შემოარტყავენ დაათვს დაუშვათ ის ერთი ვერაფერს ვერ იზამს ანუ ნელი ხდება ყველას თავისი და რაღაცა რომ მოიხელთოთ და დავეხმაროთ ამიტომ აქ არავითარ შემთხვევაში ჩვენ თავი არ უნდა წარმოვიდგინოთ ურთიერთ გამომრიცხავ სისტემებად ან მეტოქეებად ახლა ეს რელიგიას აქ რა უნდა აქ მე ვარ დაუშვათ მეცნიერება მიცის ეს ან ფსიქოლოგია ან მიცის ან დაუშვათ კულტურა ან ვიღაცა ეს მაშინ აქ წავაგებთ რომ ვერ მოვიქებთ ამიტომ გამოცდილება და აგროვილია ყველა მემართულები და იქნებ დადგა ჟამი მართლა რაღაცა ერთ წერტილში ამ გამოცდილებების თავმოყრეს, იმიტომ რომ უსასრულოდ ხარ შეიძლება და მე გზაზე იყოს, არ შეიძლება ეს ფიზიკის კანონიც არის, ცხოვრებაც გვასწავლის, ამაგერად სახარების წერია მუდამ სწავლობენ და ვერასოდეს ვერ აგნებენ ჭეშმარიტებას ვაი. ხო, ეგეც არის, ესეც შეიძლება და ამის მიზეზიც რა არის? ხანდახან ადამიანს თვითონ რაღაცაირად თვითკბობად უხდება თვითონ პროცესი და არც აინტერესებს რა მოყვება ამას. ამის ნარკოტიკივით არის, თავისთავად ნარცისიზმიც არის, თკბობაც არის, აი თვითონ მსჯელობა, მაგრამ ამის ნაცვლად პირიქით შეიძლება იწოდე რომ რაღაცას უახლოვდები და სანამ ეს გაკლია, მანამდე წვაში ხარ, კი არ თკბები, ეს გაიძულებს ეს წვა რომ უფრო და უფრო მიუახლოვდე იმ შენი წვის საგანს. და რა არის ის წვის საგანი? ნუ ხა ისე რუსთავის თუ დავესწრებით, მით ვისწავლებით, ანუ მით ვწვალობ, სწავლება ნიშნავს ტანჯვას. ქართული სიტყვით ტერმინია, ხო? პილატე ამბობს მაგალითად ქრისტეზე, როცა მისი სიკვდილი არ უდოდა,
და იუდევლები ეთხოვენ რომ ჯვარსაცვიო, ილად ეცადა რომ ეს რაღაცნაირად ხო და ამბობს რომ ვასწავლიო და გაუშვებო. ანუ გავტანჯავო, გავროზგავ. ხოდა მით ვისწავლებით, ანუ ამ წუთის სოფელში ეწვა, ტანჯვა, იმით რა მიზანი თუ არა აქვს, უბრალოდ ისე, სად არის გარღვევა, რა გვინდა ჩვენ საერთოდ. თუ ეს ყველაფერი გადარჩენის უკვე და ჭამას და რაღაცა ბედნიერება პატარა სიხავდა ამისთვის ვიბძვით, მაშინ ყველა ცხოველის ჯობიათ შევდა მცენარეული სისტემა, ჭიანჭველები, ფუტკრები, ჩვენზე უკეთ ახერხებენ გამრავლებასაც, თანაცხოვრებასაც, თამაშსაც, ეს დაბერებას, მუშაობას, სიკვდილსაც. თუ მთელი ჩემი ძალისხმევა თავშივე თუ მე არ ავიღე მიზნად ამ მეტა გასვლა იქით. ანუ ამ ფიზიკური სამყაროს მიღმა თუ არ მაწვალებს რაღაცა და თუ ჩემში არ დასჩენ კითხვა არ დამშაშრა. ესაა ყველაფერი? მე ვინ ესაა რომ მე ახლა კი ბატონო ვისწავლე, მისწავლია, ფულის დამიგროვებია, მიჭამე, ბოლოს სიკვდილი გაქრობ. მაშინ ეს ფილოსოფიის მიზანი რა არის? ახლა რისთვის გინდა ეს ფილოსოფია, რომ უკეთ მოვკვდეთ, უფრო მოწესრიგებულად, უფრო კაცურად, უკეთ ვჭამოთ, უკეთ გავერთოთ და მორჩა იქით პრეტენზია არ გქონდა. მე მაგალითად აქედან დავიწყებდი ადამიანის იმას, პირველი ეს პროტესტის კითხვა და შესაბამისად მიზანი რა არის, რომ შევერთოთ იმას, იმ ჩვენი იმის საგას, რომელიც ჩვენ თუმცა კიდევ ერთი რაღაცა ხო არის იქ ახსენეთ და მე ძალიან დიდი აქცენტი იქ აღარ დაგიტოვებიათ და ისიც არის რომ ეს არ შეიძლება უსასრულო იყოს, იქ სადღაც უნდა მივიდეთ. აუცილებლად. ანუ მაგალითად ეხა შეიძლება ის რომ ბოლო-ბოლო თუ ხან ფილოსოფიურად, რელიგიურად, კულტურულად თუ იმითი მოვადექით აი ამ დათვს, რომელსაც სიტყვაზე სიმართლე ან უფლება ქვია, დრო არის იქნება ეხა დრო არის რომ დავიჭიროთ. ანუ ხო არ ნიშნავს რომ არ უნდა დავიჭიროთ. ხო. პირიქით. სწორედ იმიტომ გამოვედი მე სამყაროსკენ იმიტომ რომ მინ ვეწია, ხა რომელი ბიჭია შეყვარებულო ყავს, რომ უსასრულო დასჯერდეს იმას, რომ სულ ესე იყოს სიგიჟეა, მაგაც ვანახალი ღვთისმეტყველი ამბობს, რომ ადარებს ამას, რომ აი დაუშვათ როცა გიყვარსო, ხო? შენ იქიდან რომ წერილი მოგდეს გიხარია, დაუშვათ წერილს აქ მაშინ ხო წერილები დიდხანს მიდიოდა და ელოდები გულის ფანცქალით, მე შენ იქით უგზავნი, მე საჩუქარს გამოგიზამი, საჩუქარს რისთვის ეს ყველაფერი? რომ სულ პირიქით რომ ეს ყველაფერი ახლოებს შენს მოლოდის ერთხელაც იქნება ისე ახლოს მოვალ ჩაიკრა და ერთი გამთილიანდი ამისკენ მიდის ეს ყველაფერი. ამიტომ ის თვითმიზანი არ არის პირიქით. ხო და სამყაროს შესაძლებლობა ადამიანური ათასობით წელია მოდის არ შეიძლება სულ ასე გაგრძელდეს და რაღაცა იკორება წრე და სხვადასხვის თუ დავაკვირდები ჩვენ ტექნიკურად სამყარო არასდროს არ ყოფილა აი ესე გამთილიანებული და იქნებ ეს მიმანიშნებელი იმისა, რომ ტექნიკურ გამთილიანებას მოყვეთ ცნობიერი გამთილიანება გონსმოსლა ადამიანში ერთის და მრავალგვარობის მიღმა იმ ერთის, რომელიც აქამდე არ იყო რეალიზირებული დაუშვათ. იქნებ ეს არის ქრისტეს მეორე მოსვლა, ანუ პირველი მოსვით დაგვანახა მთლიანი კაცი ქრისტე უკვე პარადიგმა გვაქვს, აი ესაა, შედგა კაცი. ახლა თქვენში უნდა შევდგე მე, ამისთვის მოგცა სულიწმინდა და ბოლოს მეორე მოსვლა სწორედაც არის, რომ ეს მოხდება, ანუ შედგება, მომწიფდება და უსასრულოდ არ შეიძლება ახლა მე რაღაცას კეთება დავიწყო და უსასრულოდ ვაკეთებდე, უსასრულოდ მივყვებოდე გზას, უსასრულოდ ველოდე იმას, რაც დავთესე იმის მოწევას, რაღაც ჟამი დგება და მოვიწიო, უსასრულოდ ველოდე ბავშვი 9 თვის მერე გამოდის ეს ბავშვი. და ამიტომ ეს ქრისტეში რაც ხდება, ეს არის დროში, დაიწყო დროში და ჩვენ ახლა როგორც ამბობს იქ შევიცნოდო და ჟამი, აი ამიტომ მიყურადებული დავიყოთ. ახლა თუ ჩვენ გამოვიწყობთ იქითკენ რომ სულ ასე იქნება ეს ევოლუცია, ეს ერთ-ერთი მონაკვეთია, ეს სიგიჟეა, ყველაფერი მაშინ ეს სულ ესე წავალთ. გაუვლი და არა, მაგრამ თუ ქრისტე რო ამბობს ისე რომ ეს ჟამი დადგება, მაშინ მე და თარას ამბობს რომ საერეოლდებით მაშინ ქურდივით მოვალ. იმიტომ ამბობს რომ ჩვენ ეს ვიცოდეთ რომ სიფხიზე შევინარჩუნოთ და ამ რეჟიმში ვიყოთ უკვე. შეიძლება შევეკითხოთ, რო ისვენ ხოლმე მე ძალიან ისე მინდა ხოლმე რომ ვიყო აი ამ ასეთ სიტყვებში ვიპოვო ხოლმე ძალიან პრაქტიკული რაციონალური პარალელი. აი მაგალითად სიტყვაზე ოღონ არ მოკლედ მომეცით მაგალითად ეხლა როდესაც ვამბობთ რომ ქრისტეს ნაცვლად რომ ჩაგვენაცვლებინა რომ ჩვენ რაღაცა პერიოდია ვცდილობთ რომ
შობოთ იდეა სიტყვაზე რა არის სიმართლე რა არის უფლება რა არის ამისკენ მივდივართ და მე-9 თვეზე ის უნდა მოვიდეს არსებობაში თან ენიშთან პარალელად იმას ხედავ რომ ეხლა დავუშვათ უფლების ცნებას აქედან მოუარეს ფილოსოფოსებმა კულტურამ რელიგიამ მაგრამ რაც არ უნდა დაიჭირო აქ ის ხალხში შიგნით უნდა მოხდეს რომ დაერქვას რომ რამე რეზულტატი ქონდა ამ სვლას საერთოდ ხო ანუ ესე მიმუშავებს ხოლმე ტვინდა ხო არ ვაირავე არა კაი იტყვი როგორ გავიგო ის მართლა პარალელურად ამის შევანიათ ასეთი მიდგომა არსებობს თუ ადამი ჩვენ ერთი ცენტრიდან და ჩვენ ამას უშევთ და დაშვება თუ არ გავაკეთეთ აზრი არ აქვს საუბარსაც და სხვა ადამიანები არის ერთი დიდი რო ვთქვი პირველი ადამიანის ნამსხვრევები მაშინ მასში ყველა ადამი ხო ცხოვრობდა რისკენ ისრაფის ყოველთვის ნაწილი მისრაფის ეს უკვე პეტრიცეს ამას ამბობს და ყველა გაუმთლიადეს ვისგანაც გამოზიდული ანუ პეტრიცე ამბობს გამოვარდნილი კი არ არის თავისი პირველ საწყის კიდიან გამოზიდულია ის ხსოვნა გაწყვეტილია თუმცა ფიზიკურად მოშორებულია ამიტომ ისე უკუ მიიქცევა უკუ მიიზიდება მიზეზის თავის პირველ მიზეზის რომ მას გაუმთლიანდეს ისე გამოზიდული სიტყვა რატო ცვლის კონტექსტს რას ნიშნავს? აი ესე ზუსტად ეს სიტყვა არის ანუ მიზეზისგან გამოსული გამოზიდული გამოწყვეტილი არა დაშორებული და უკუ მიიზიდება ისე როდესაც რაღაც წერტილში დაშორება ზღვარს მიაღწევს არა უკან წაიღებს ციგნები რო ყიდენ ახლა შედარება რო გავი რეზინის და ის რო იყო და ბოლომდე რო დავიდო და გოგონა რო გაწყდება და წერტილში მე რო უკან მიიზი აი დაახლოებით ესა აქვს ფილოსოფიური ტერმინი რომ ყველაში არის ის ძალა დარჩენილია და სხვათა შორის რაც უფრო მეტად გამოიზიდება ის იჭიმება უკუ მიზიდვის ენერგია და წამში შეიძლება დაუბრუნდეს უკან ხო აი მეც მგონია რომ ჩვენ წამში შეგვილია ისევ გავიაზრო ხო ყოველ შემთხვევაში შეიძლება სხვადასხვა ჟამები სხვადასხვა დროს დადგეს მაგრამ ხო არის ხოლმე რომ რა ჟამი დგება რომ ადამიანები იაზრებენ რა არის უფლება ეს ამის ჟამია მე სხვა რაღაცი ჟამი დგება და ის დრომინი მეფობენ ზუსტად აქედან არის რა თქმა უნდა შესაბამისად შეერთქვი აქტივობა რომელიც ჩემში ხდება მე გავიაზრე რაღაცა თუ იმ ერთიანს არ მოვიდგეთ, მაშინ რაც შენში ხდება, გარეთაც მოხდება, თუ ნამდვილი აქტივობაა. შენ ძალისხმევაც კი არ გჭირდება, იმიტომ რომ ჩემში ვატარებ მე პოტენციურად ყველა ადამიანს. აი მაგალითად რო შევადარებ. ეს ამიხსენეთ, ბევრჯერ მესმის ვერტიკალი და პარალელი ავიღოთ. აი 7 მილიარდი ადამია ყველა. ნუ ხა აღმოსავლეთის ენაზე ადამი ქვია ადამიანს. აი ქართულში დარჩა ეს ადამიანი. ანუ დაუშვათ ჭიქა, წყლიანი. ხო წყლიანისა წყლს ადამიანი ანუ მე მთლიანად ისა ვარ ანუ არ გავწყვეტილი ვარ მაგრამ ეს არის ადამი რომელიც თავის ერთიანი ხედვიდან ჩამოვარდა და მას გონია რომ ის პატარა რო შეგვი ის არის ცენტრი ეს მოხდა განგებამ დაუშვა ეს შენ იქნები როგორც ღმერთი და რატო გაკეთდა თუ ეს ილუზია ერთგვარი ახლა ილუზიის მუზეუმში როა არ იქნებოდა მაშინ ის შიგნით ვერ გამოთავისუფლებოდა იმ დიდი სიცხადის სინათლისგან პიროვნება არ იქნებოდა ამიტომ პიროვნება რო შედგეს მას გარკვეული ილუზია უნდა შექმნას რომ ღმერთიც არ არის მე ვარ ღმერთი და დათვრა ის მან ყუთხა შენ იქნები როგორც ღმერთი ოღონდ ეს იყო გარედან შევტო ამა დაი ან ჭამა ჩვენ ხო ვარ ჟარგონზე აჰა გაჭამეო ანუ მართლა ჭამა ისნა რა ჭამა შეგნება იმის რომ მე ვარ ღმერთი ახლა რას იშავს ღმერთობა ისევ ჩვენ თემას მივადი გამრჩევლობის უნარი ანუ ბოროტებისა და სიკეთის. ახლა თავიდან უფრო ადვილი იყო. ნახე ასახლებს სამოთხეში. ახლა ეს ხო ყველაფერი გეთაგვე ამას ორიგენე ამბობს და ყველა ჩვენი მამაც და მით უმეტეს სხვა ებრაელი კომენტატორები ეს არის უბრალოდ აი როგორ ბავშვს მათემატიკას უხსნიან პირველი ფენა ეს ბავშვური ხედვა არის მართლა ასე ფიზიკური ბაღი კი ბატონო არ არის პრობლემა მაგრამ თავარი აქ რა არის ამ სურათ ხატებით ამას შტოების ენაქვია, ანუ იმ სულიეთს რო ვერ წოდები, რაღაც ხე, ბაღჩა, წყარო, მთა და ეს სიმბოლოებით უნდა გამოხდებით არის ეს ყველაფერი, ხო? აქედან მე ვსწავლობ რაღაცას, თორე აბა რა გავაკეთო, მე ესენი ვიცი. შესაბამისად იქ რო იყო სიცოცხლის ხე და მეორე ბოროტებისა და სიკეთის შეცვლების. და ეუბნება სიცოცხლისგან ჭამ და აქ დარჩებით. თუ ამას შეეხებით, მოკვდებით. ახლა ნახე
უკვე მან იცის რა არის ბოროტება და სიკეთე გარედან. ანუ მამა რო ეუბნება შვილს, აი ამას არ მოკიდო ხელი და შვილმა ის იცის არ მოკიდებს ხელს. ადვილია, ხო? აი თეთრი აი ეს თეთრი სიცოცხლის ხე, ჭამე ამას ნო დაგწოვს. კიბა გაიგო. ახ მაგრამ ეს არის პირველი დონე და ამიტომ არის რომ დიდი მამების ამბობენ რომ ეს თლად ისე კი არ იყო რომ ერთი პირდაპირ მიშვებით ისააკასურის ამბობს რომ გაუბრაზდა და ეს რაქელი და რაცოდვა ჩაიდინეს კი მაგრამ ეს გაბედულება უფრო რთული გზა შემოვიდა როდესაც ბოროტება და სიკეთე გარეთ არ დევს ანუ ჭამა რას ნიშნავს რომ შიგნით მივიღე უკვე გარეთ ორიენტირი არ მაქვს არავინ არ მეუბნება რა არის თეთრი და შავი მე უკვე მივდივარ ძალიან ძიმე და ძნელი გზით ღმერთის ტვირთი ავიღე რომელმაც იცის რა არის თეთრი და შავი მიღმა და ეს მე უნდა დავადგინო იმიტომ მოცემული უკვე არ მაქვს და 100 მაგად 1000 მაგად გართულდა სიტუაცია შესაბამისად ცოდვა რა იყო ცოდვა იყო არახის ჭამა იმ ბოროტების სიკეთეს არა ისინი მაინც იქ რო იქნებოდ ნელ-ნელა თავის დროზე ამას გაიგებდნენ შეჭამდნენ ანუ უდრო და უმწიფრად ვერ დაიტიეს აი ბავშვს რაღაცა ისეთი რაღაცა უთხრა რომელიც მას დაამძიმებს ეს ჯობდა რომ არ გეტყვა ხო უმალად ბავშვს დავუშვათ ხბოს რო კლავდეს სოფელში ქათამს ბავშვის სიმძიმე ისეთი რომ ეკითხე ვერ გაუძლებს და ბავშვს ამიტომ რაღაცებს არ ეუბნებიან ბავშვს სანამ დრო არ მოვა და მერე დაიტევს აი ეს ისეთი ტვირთი იყო რომელიც მათ აიღეს და სიმძიმე გაათმაგდა მაგრამ სამაგიეროდ გამოცდილების დიდი გზის შანსი გაჩნდა განხრთობის და თვითონ მართლა ღმერთად ქცევის მართლა რომ სისრულეში სვლის და ეს არის სწორედ ის რაც დაიწყო ამის მერე ანუ ადამიანისთვის უკვე თეთრი და შავი გარეთ არ არის დადებული თეთრი და შავი მან აი ესეც ისე ებრაელ კომენტატორებსა კარგად აი სამი მიდგომა არის მე ახლა არ მინდა მე მაინც მართლმადებელი სავარ და ახლა ტერმინებით მე მინდა გამოვიყვანო ცოტა არაგამაღიზიანე ტერმინები ეს არის სამი ორ მდგომარეობაში ადამიანს არ აქვს თავისთავად სიმართლე რა არის დადებული გარედან მან უნდა იმუშაოს წყალში ანუ ორი უკიდურესი ძალა მოქმედებს ერთი უცბად რაღაც აი წყალობის გაცემის თელ სამყაროს გინდა რაღაცა ხო მოფინოს შენი მაგრამ მეორე ძალა გაჩერდი იმიტომ რომ გეუბნება რომ ეს არ ვარგა უნდა რაღაცა უნდა შეზღუდო მოზღუდო რაღაცა ხო და ამ ორიდან ახლა უკვე მესამე გზა ეს ჭეშმარიტება უკვე ეს მან უნდა აი რუსულად ატაჩი რა უნდა გამოთავოს აი თქვენ უნდა დახვეწეს ამას უნდა უკვე გამოცდილება და ცოდნა აი ამიტომ ჭეშმარიტება უკვე შენი გამოცდილებაა გარედან არ გეძლება ახლა მე რო გითხარ ისე ფუტკარს გარედან ეძლევა ჭეშმარიტება რა ჭეშმარიტება რო თაფლი ყვავილებისგან მიიღოს მას არა აქვს პრობლემა არ იტანჯება ვაიმე ამ ყვავილისკენ წავიდედი არა არას რაღაცა არასათანადო ყვავილებისგან არ სწავა პირდაპირ მიდის იქითკენ და no problem რო იტყვია მაგრამ ადამიანს ასე აქვს შენ ყოველთვის იცი როგორ ფუტკარმა იცის ყვავილები ერთ-ერთზე მუდმივად ცდები და მე უკვე აი ეს არის ორი ძალა პირდაპირ რო წახვედი შენ რო თავს დაუჯერე და წახვედი იქითკენ დაგარტყა ახლა შეგეშინდა და საერთოდ არ მიდიხარ აი პატარა მაგალითი რო თქვა ბავშვის აი ცეცხლს რო ეთამაშება ბავშვის ცეცხლი არ ულამაზეს რაღაც მან არის ეს სიმწარე მი პირდაპირ ხელს მოკიდებ ან ბავშვს შეუძლია გველს მოკიდოს ხელი ლომს ხახაში ჩაუყოს ხელი მაგრამ როგორც კი იქიდან დარტყმას მიიღებს მეორე ჯერზე რომ მოკლა ცეცხლს არ მიუახლოვდება ცეცხლს და არც იმ ძაღლს რამაც შეაშინა მაგრამ ეს ხო მეორე კუდრესობაა ახლა იმის გამო რომ ცეცხლმა დააგწვა ესე იგი დავტოვოთ ბავშვი რომ არასდროს არა უნდა გაიკაროს მაშინ რა ვქნათ მესამე ბავშვი რა სწავლობს უკვე მიდის ცეცხლთან მაგრამ უკვე გონიერად აი ეს არის ბავშვის გამოცდილება ეს არის ჭეშმარიტება უკვე ამიტომ ამბობს ქრისტე ჭეშმარიტება მე ვარო ის არ ამბობს მე ვიცი ანუ სადღაც დევს და ჩვენ მივაგდებთ იმას მე ჩართული მე და იმას შორის მანძილი არ არის ანუ ეძებეთო ზუსტად ესეა არ არის დადებული ძებნა ძებნის ობიექტი და ძებნის პროცესი ერთი მთლიანია ეს ჩვენ ვყოფთ მე რომ რაღაცა ანალიზი გავაკეთოთ ხო შესაბამისად ეს სამი მდგომარეობა შუაში ეს გამყოფით მე როდესაც მე ვსწავლობ ჯერ მიჭერს ჯერ ხან ისე დავარდები ისე გავრბივა რაღაცისკენ მთელი არსები თვალს მოწონს გულს უხარია აი დაუშვათ
თუნდაც ავიღოთ ახლა ნარკოტიკი, ვის სინჯავს ბავშვობაში, ან ტოტალი რა კარგია მოვიგე. ბიჭო რა ჩამოიყარა 7-იანები აინთო და ტვინში ჯდება უტკბილეს მოგონება და მეორედ იქნებ. მესამე ბიჭის მე უკვე ხედავს დაარტყა, დაიჭირა. ახლა გამოსვლა მინდა იქიდან, მაგრამ ნურას უკაცრავად უკვე. გამოსვლა და მე საერთოდ მეორე კუდრესობაში ვარდები რაღაცები რომ დავიდავშოთ ურთიერთობები. მე უკვე სწავლობ ნელ-ნელა უკვე ცხოვრებაზე ვამბობ ზოგადად ახლა ეს მაგალითად. რომ როგორ ავწონო ეს ორივე რომ მე გავიარო სამეუფო გზა ქვია მას ეკლესიის სამეუფო გზა შუაში ამ წონასწორ სხვათა შორის აი საოცარ რაღაცას გეტყვით ახლა იოანე ათონელს აქვს 64 ზოგს გორია რომ 64 არის აი როგორც ვანო პაპა წამოწება ხის ქვეშ და ვაშლი ჩამოვარდება და შეჭამს ვაშლი და შაქარასავი ასე გორია 64 ნეტარება რა არაფერი არ აკეთო ყველაფერი ყრია თავისთვის მოდის აქეთ ნურას უკაცრავად ბიბლია გადავშალოთ ნახეთ რა წერია შესაბამისად იოანე ათონელს აქვს ასე სიტყვა დაასახლა ადამი და ევა 64-სა საშვებელისასა, ხო? ცვად და მუშაკობა და შეაყენა წამსა სასწორისასა ცხოვრება მის. ვერაფერი ვერ გავიგე. ქართულად, ხო? სასწორი წამი, ეს სასწორი ახლა არც არსებობს ელექტროსასწორები, ჩემი ტოლა თუ არა ხა, ნუ სახში მაგ მის მეცევრად ვიყიდებ შრალხიძე სულთვალს, რომ ყოველდღე დაინახოს და ჩემ თავს ხედა. აი ესე ჩამოკიდებული ხო, ორი პინა, შუაში არის, აი ეს არის წამი. თუ ეს გასწორებულია 50-50-ზე ოდნავ დაამატე აბა აქეთ მილიგრამი ის სასწორი წამი გადაიწევს აქეთ. ოდნავ ამას დაამატებ და გადაიწევს აქეთ. შესაბამისად, გარედან სრულ კეთილად კი არ შექმნაო ადამი. არამედ შეაყენა თავდაპირველ მდგომარეობა 50-50-ზე დააყენა. რას ეშთავს? ხორცისაგან, მიწისაგან შექმნა, მიწა აიღო მტვერიო. ეს არის მიწიერი მატერიალური ბუნება ერთი მხარე. მეორე გონი თავისი სული ჩაბერა, მაგრამ არც ერთი არ არის დომინირებული. თუ ზედმეტი იქნებოდა გონითი მხარე, მაშინ გადააჭარბებოდა სიკეთე ეს არ იქნებოდა. ახლა კიდე გეუბნები, ფუტკარ ჭარბადა აქვს, დაუშვათ თაფლი. ბუზ ჭარბადა აქვს, პირიქით ის რაღაცა ნაგავისკენ ისა. ორივე არის არასრულყოფილი, რატო? ორივე არის დეტერმინირებული, ფუტკარი პლუსით, ბუზი მინუსით. არც ბუზია ბოროტი. არც ფუტკარი კეთილი, რატო? არჩევანი არა აქვს იმათ, ის იძულებით კეთილად შექმნეს. ასეთი პროგრამა ჩაწერე მაშ ფუტკარში. ბუზში ჩაწერეს ასეთი პროგრამა, მას გინდა არ გინდა, ისე აი როგორც რო ისარს გაისვრი, ისარს არჩევანი არა აქვს. საწავა, როგორც გაისროლე და რაც დავმისის, ძალიანაც რო უდოდეს ვერ წავა, ისე არის გამოსროლი. ასე არ გამოუსროლია ადამი ღმერთს, ამაზეა ლაპარაკი. ის არის როგორც შესაძლებლობა თავში, აი 50-50-ზე ორი ურთიერთსტიკე, რატო? ადგილსა ძლევისა, ბრძოლისა და ძლევისასა, ორისთვის, რომ იბრძოლოს და დაძლიოს. გონითი საწყისით მატერიალს. თუ ეს ძლევა არ იქნებოდა, კიდე გეუბნები, მაშინ არ შედგებოდა სამართალი, მართალი ისა. აი როგორც ახლა რაგბის გუნდი რო ავიღო, წარმოიდგინე ახლა რაგბისტები ბუდი და არავინ არ ეწინააღმდეგება. ან რაღაცა 10 წლის ბავშვები არიან მოწინააღმდეგები. გამოვა თამაში. ერთი მეგობარი გავიცანი, მაგარის საზღვარგარეთში თავის რაგბის ნაკრებს, მაგრამ არის როგორ გითხრა, რაღაცა მასაა რა, მასა ის არ არის და კუნთები. და გამტანია ეს ბურსო დაიძეს ეს გაიტანს ყველაფერს ბოლომდე. ხო და ბიჭო რატო სუდაგლიჯილი ვარო კაცო და რატომ მეთქი ხა ანძხვირი რატო და ეშინია ჩემი რომ წამოვალო მიხტებიან გასეო და მახნევინები მიწას ანუ თუ წინამდებობა არ იქნა არ გამოდის. ზუსტად ესე ანუ ეს საწინა ესე ისევ და ისევ მაპროვოცირებ პირიქით ამის გადალახით ხდები შენის ვინც უნდა გახდე და ვინც თავში ხარ როგორ შესაძლებლობა. ამიტომ აი ახლა ხო გავიქეთ ანუ 50 რომ ეს ბუნება რატო შეხვდა მიწა და რატო გონი არც გონი ჭარბობს ის როგორც ღვთის ხატი იყო მე ხო თქვით რომ ღვთის ხატად შეხვდა მსგავსად არ წერი აი მსგავსება ამ ორი სტიქიას იმოქმედებს ერთმანეთზე რეაქციაში და დაძლევ წარმავალზე გონით ამოწევ აი მაშინ იქნება უკვე მსგავსება ვის მიერ მსგავსები წარმავალზე მიდიხარ გონითი საწყის ხო მოგეცა და მატერია იმისთვის რომ ამის ძლევით შენ მიემსგავსო იმას ვისგანაც გამოზიდული ხარ ის გონი ხო ჩადის ამ მატერიაში და სხვათა შორის
ანუ ფონი იქნება ის, რაც გამოზიდულია მატერიის ზეციერი და მიწაში და რომ ეს მიწას ფორმა მისცეს. აი სხვათა შორის ანუ მართალი ხო არის სწორი. სწორი სიტყვა კიდე რა არის? რას ნიშნავს სწორი? რატოა სწორი? რას ადარებ? რაღაცას თუ არ შეადარე, რა იცი რა არის სწორი? შესაბამისად მართალი ანუ სწორი სწორად მიდიან, ტოლად მიდიან, წყვილად მიდიან. ანუ ნიშნავს რომ მეორესთან არის შესაბამისობაში. შესაბამისად ეს დევს ადამიანში ის რომ არ იყოს მაშინ ის სიმრუდესაც არ შეიგრძნოდა. საიდან იცი რა არის არასწორი? რო ამბობ რომ ეს არ არის სწორია, ჩვეულებრივად რა იცი რა არის, რასთან შედარებით არ არის სწორი. ესე იგი შენში ეს დევს აზომი ავტომატურად. ხო, უნდა იდოს. დიახ, ოღონდ პრობლემა რა არის? შენ აი ეგ არის რომ შენ იქნები როგორც მე, ყველას თავისი საზომი აქვს, არ შენი. აი ეს არის უკვე გოიმობა. აი ეს ებრაელები რომ ამბობენ გოიმე რა, ბავშვობა, რომ შენი ძომავ და შენი სამართალი გაქვს და რაც იმას არ ედარება, იმას არ იღებ. იმიტომ მეტრი მე ვარო და ეს საიდან გაქვს ღმერთი ხარ და იმიტომ. მაგრამ რა არის მაშინ არასწორი? ჯერ არა ხარ და პირდაპირ მოინდობ ღმერთობა გზა არ გაგივლია. ეს არის უკვე ცოდვა. ამიტომ ქართულში ადამიანი როცა ვეძახი ცოდვილია, აი რუსულში სხვათაშორის მკაცრი გრეშნიკ გრეშით და რაღაცა შემზარავია, უფრო ნახე სიტყვას როგორ გროხოთ პირდაპირ რა და ცოდვილსაც ქართულში ცოდვა კაცი ცოდვილობს. როსი ეს არის გასაგები რომ ბუნებრივია ეს. აბა ისე თავშივე არა გვაქვს შემოცემული. ანუ ამ ცოდვილობაში ჩვენ რა უნდა ვქნათ, რომ შევეწიოთ, მით შევეწივნეთ ტარიელს ტორფაცავ და ცედება. ანუ ყველა ადამიანს მეორე ადამიანს ჭირდება შემწედ, რათა თლიანობაში მე გავიდეთ იქ იმ სამართალში ავზიდოთ ჩვენი თავი ერთად. აი ეს არის რაც უკვე პირველმა ადამიანმა ეს ჩართო ეს და ქრისტეში დასრულდა და ამიტომ აი კაციო ამბობს პილატე ქრისტე ანუ შედგა მსგავსი დაასრულა და დრო და სივრცეც ქრისტეში გაჩერდა რატო უკვე შედგა და ხა მე სანამ ამას რაღაცას დავამზადებ იმიტომ დრო როგორ ჩაითო ეგრევე როგორც კი საჭიროებს მოვკიდე ხელი დავიწყე ამ წუთა და დასრულდება დრო როგორც კი ბოლო შტრიხს გამოვიყვანი და მორჩა კარგია ფრია და დავამთავრე დრო და აი ეს წუთისოფელი ქმნადობის პროცესია ვისი ადამიანის გონსმოსვლის პროცესი რას ნიშნავს დაშლილი ადამიანი რომელიც არის სამყაროს ილუზიაში ყველას ცენტრი გონია თავი და მართლა სწორია იმიტომ ის გაბრუებულია ამით ბოლოში უნდა მიხვდეს ამას რომ ის ერთი მთელში ჩავიდეს და იქ გაამთლიანებს ყველა სხეულს უკვე გადის იმაში და ამით სრულდება ისტორია გონსმოსვლით ბოლოს შესაბამისად არის ორი სამართალი მაშინ სიმართლე რუსთაველები ქმნა მართლისა სამართლისა ხესა შეიქმნა ხმელსა ნედლა ანუ ხე ამ შემთხვევაში წუთისოფელია ცხოვრება ეს ასეა სიმბოლიკა ხმელი ხე რა არის აი წუთისოფელი საწახულ და საწაიღე სიმართლისა ეგესვეტნიო ანუ ეს რვა სოფელო და ასე შემდეგ ანუ აქ არ არის ნაყოფე ვერ ვტკვები ჩვენ ამ წუთის გამხმარია და რა გაანედლებს მართალი სამართალი რას ნიშნავს მართალი აი ახლა არის ორი ჩემი სამართალი მე ეგოზე აი მე რო ვარ ღმერთი და მე რო ვარ ცენტრი ამაზე ვქნი ყველაფერს აბსოლუტურად მაგრამ ამის მიღმა არის მართალი სამართალი ის პირველი თავდაპირველი რომლის ჩამონატეხი ვარ მე ამ მიწაზე და მე ახლა უნდა აღვასრულო ეს სვლა ჩემში მართალ სამართლამდე უნდა ავიზიდო უკვე აი ესო რამბობს მე და მამა ერთი ვართ უკვე აი ეს შანსია ადამიანად ყოფნა რომ მას ის მართალი იქნება არ გარედან ღმერთისგან დასრულებულად არამედ თავისი ძალისხმევით ხოლო ძალისხმევა ბუნებრივია გულისხმობს ცოტა წვალებას ცოტა მოთმინებას დროს ტანჯვა სამაგიეროდ აი როგორც ბოლოში მაგალითად მწარე არის კენწეროში გატკბილდების გურამ შეიძლება ეს მიწერ რაღაც ეს ჩულებრივად რა თქმა უნდა ჭიქა რომ ვიტანოთ რა თუ გინდათ ეს არ არის რაღაც ეტიკეტს მე ეს ვინმე სხვა არ დავაბკოლებთ ახლა მღვდელი სვამს ბოთლიდანო მე გვენი ითქვა მე მართალ სამართალი მაგი არ იქნება მართალი სამართალი ეგ არის როგორი არ იქნება ეს მართალი სამართალი ვინმე არავისებს გინდა ჭიქას რა ვიცი თუ გირჩა გინდათ მოგიტან არა იყოსო ხეთში რატო არა რა აი ეგ არის მართალი ხო ნახეთ მაგალითად მე რო თქვა რომ ორი დღის განმავლობაში როდესაც ველაპარაკები ადამიანებს
აი ზოგი ისეთი სტუმარი იყო, ზოგი ასეთი, ზოგი იმ პროფესიის, ზოგი ამ პროფესიის, ზოგი იმ პოლიტიკური ხედვის, ზოგი ამ პოლიტიკურის, მაგრამ ვეძებდი მე ესე იგი ობიექტურ უფლებას. რაღაცნაირად გავს, იმიტომ რომ სულ ყველას მეუბნებოდი ეგეთ რამის, რომ შენში რო ვერ ვიპოვი შენს ზღაპარში, ანუ ზოგს ისეთი რელიგიური წამსი შეიძლება ქონდეს, ზოგს ისეთი ფილოსოფიური ხედვა, ზოგს ისეთი ბავშვობის ტრამვა, ზოგს ისეთი რაღაცა და ამ ყველაფერში თუ ვეძებე მე სამართალი ის იქნება უბრალოდ სამართალი და თუ ეხა გამოდის რა და მე გამოდის რომ ის მე ვეძახდი ანუ სამართალი კი არა უფლება ანუ უფლება სადვეძებო მე ვთქვი შენში იმაში თუ ობიექტური უფლება ვიპოვო და რაღაცნაირად გავს ამ სიტყვა მართალი სამართალი იმიტომ რომ და ზუსტად იგივეს გულისხმობდი მე ვიძახდი რომ მაიც არა აი ხა გუშინ სტუმრები მყავდა ღამე ბოლოს რომ მე ერთი ძახთა მე ვიტყოდი რომ ეს სამართლიანია მეორე თყო და მე ვიძახ მე მგონი რომ ეს შენი ტყოდი და შენი მასე ვერ იქნება ეგ მე ვიძახდი რა მთელი ღამე ცოტა წყოვრიდანაც გამოვედი მგონი ემოციებში ვიყავი რომ ვერ იქნება შენში მაგი და სადმე უნდა ვიპოვოთ რაღაცა ისეთი მართალი სამართალის მაგვარი ოღონდ იქ შემთხვევაში იყო ობიექტურად რა არის ადამიანის უფლება რა გავს რა მე პარალელი არის თუ მე ძალით ვტენი არა მაიც მეტნაკლებად ჩვენ სწორად მაშვებით რა უტრიალებთ ანუ ისე ვამბობ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ რომ უბრალოდ ხას უსვამთ იმას რომ ადამიანში ის მართალი სამართალი თავში რო ჩაიდო ღმერთს ის არის ის იქნებოდა დეტერმინი ანუ ბზე რა გიდა ბზეზე მართალი არის ვინმე კაცო მაგრამ მზის მოსურების შედეგი არ არის ამ ტიპის არის მკვდარი ობიექტი ფაქტიურად და ასე შემდეგ და ამიტომ ამბობს რომ ადამიანი ღმერთმა შექმნა უბატონო ამიტომ არის რომ ადამიანი თავის ხატად შექმნა ეს მარტო ადამიანი არა რას ისე იგივე ღმერთი ოღონდ ღმერთი შესაძლებლობით როგორც მარცვალი კიდე თუ ბოლომდე დაასრულებდა მაშინ ადამიანს სივრცე არ დარჩებოდა თავის შესაქმნელად და ის უკვე ღმერთი არ იქნებოდა. ამიტომ დაუტოვა სივრცე, როგორც შესაძლებლობა რომ შეშეგიძლია სივრცე ამოავსო მსგავსებით. და შესაბამისად გახდე შემოქმედი. ამიტომ ადამიანს კი რომ გამოიყვანა არსებობაში, სხვა ქმნილებები ხო გამოიყვანა ბრძანებით, ადამი არ გამოუყვანია ბრძანებით და იქ ბრავლობიჩი რო წერია შევქრათ კაცი ებრაელი კომენტატორებს აქვს მაგათი ტვინი ხო იცი რომ სხვანაირად ხედავი და კარგადაც ხედავი რომ ვის ეთადბირებოდა ვის და ადამიანს სანამ გამოიყვანდა არსებობაში ანუ ადამი ხო ეთქო და მე ჩვენ ვარ ქართულად თუ გამაჩინე კიდეც მარჩინე შენი ბრალია ყველაფერი რა კიდე ჩემთან ვერ გავი შემეკითხე საერთოდ რომ ვქნიდი და ახლა თუ ცუდი ბიჭი ვარ რა კიდე ჩემთან არ გაგეჩინე და არ გავაკეთებდი არამედ ახლა ისე მჯი შენვე შექმნილს და რაღაცებს რო ვაკეთებ და რას თხოვ შენ ახლა თავისუფლებას თხოვ სადამ აქვს თავისუფლება მაშინ მექნებოდ მე რო ჩემით გამეჩინე ჩემი თავი მომესურვები და მე მინდა ვიყო და მე მევაკეთე პასუხს იმიტომ რომ ჩემი მოსურვების შედეგია ჩემი არსებობა ამ ეს მე წამართვი და შესაბამისად მე პასუხს არ ვაგებ არაფერს რაც გინდა ისკენ აი ეს ამიტომ რომ ადამიანსო როგორც პროექტს, როგორც ახლა ეს ლოგიკით ამის გაგებაც მე არ შეიძლება ყველაფერზე ჩხირეკვა თუ აი კიდე არა ვარდს რო ჩვენ ანალიზს გავუკეთებ ვარდის სურნელი და სილამაზის დაიკარგება და ლაბორატორიაში შეიჭება რაღაცა ლაქა სურნელი გააგზავნა ეს არის თავარი პოეზია ხო გიყვარს და ხელოვნება ხო არ უჩხრიკინებთ იმას კაცო ხო და ზუსტად ესეა ანუ ასე ლოგიკას მიღმა გავდივართ ახლა ანუ ადამიანს როგორც შესაძლებლობა სანამ ხორც შეისხანდა ანუ არსებობაში გამოიყვანდა აი როგორც წვრთნელია ტყვის მოწაფეს, ანუ ექიმი ავამტყობს, ან მამა მშობელს მოდაშენ შენ მე დამიჯერებ, შენ მედაშენ აი კაი საქმეს გავაკეთე, ან აიგივებს ესეც მასთან. გესმის? და გამოყავს მისი ნებით. აი ადამ შენ ახლა თუ ასე იქნები შეშეგიძი და ჩემამდე მოხვიდე. და იქ რა მოხდა და რა საუბარი სხვა საკითხია ხარ რა ინსტრუქცია და ეს თანხდება შესაბამისად ადამიანის არსებობაზე მისი მოსურვების შედეგი და არა გარედან ღმერთის როგორც არის მე მინდა ბოთლი გავაკეთე მორჩა ბოთლი ამას არაფერი არ შეუძლია იმდენად პატივდებული ადამიანი
იმდენად დიდი, აი უბატონო ერთადერთი არის ღმერთი და ადამიანიც უბატონოა. და ამიტომ წერია რომ всё в руках Бога, кроме страха перед Богом. Перед Богом. ყველაფერი ზეცის ხელშია, გარდა ზეცისადმი შიში, რას ნიშნავს? ესე იგი მე ადამიანს ზეცას არ შეუძლია რომ ადამიანში ეს შეიტანოს ძალით შიში და რაღაცა, მაშინ ადამიანი არ შედგება. ეს იმდენად, იმიტომ თუ ღვთის ხატი ღმერთია, ესეც ღმერთობას იჩენა. ერთადერთი აი მართალი სამართალი და იმაზე რომ ვამბობ, ერთადერთი უნდა გავიგოთ ჩვენ, რომ ჩვენ თავშივე უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენი სამართლიდან ამოვდივარ და არსებობს უნივერსალური სამართალი, რისკენაც გზაში ვარ. უცბად არ მოინდომა, ნუ იქნები გოიმი, ნუ გონია რომ შენ რაც უნახავმა რა ნახავ, ეს არის გოიმობა. რომ შენ რაც გაიგე, ეს არის აბსოლუტური ჭეშმარიტება. ახლა მოდი, ძალაუფლებას ვიპოვე, ახლა აი უფლება და აი ამ ჩემს დანახულს გავავსებებ ყველგან. და იმპერიები ასე იქნებიან რაღაცეები, კიდე სტრუქტურები, როდესაც ადამიანი უსწრებს წინ და ის იმდენად წყურია ის თვითონ იყოს ცენტრი, რომ იყენებს ამ იმებს, რომ ეს გაავრცელოს ეს ყველაფერი გარშემო და თვითონ იყოს. აი ეს არის უკვე მეორე გზა, ნაძალადებით, რომელიც ქრისტემ უარყო. ქრისტე სამყაროს იპყრობს არა ასე ძალადობით, არამედ გაცნობიერებულად, ნებაყოფლობით, არაძალებს, ჯვარცმა ეს არის. რომ ის თავის თავს იმდენად იმდაბლებს, რომ ამ სიმდაბლეში შეყავხარ შენთან ერთად დგას, გარედან არ აკეთებს, დაწოლას გარედან არ იმაშვრება, გაშინებს, ან არ გზღუდავს. ის შენ დონეზე დგება და შენთან ერთად ამოდის მერე ზევით უკვე იქამდე უკვე. ეს კენოზისი ქვია ამას მართლმადიდებლური მოძღვრებით, ანუ დაცლა, წარმოცარიელება. ანუ ღმერთმა წარმოიცარიელა თავი და გახდა ადამიანი, და ადამიანი გახდეს ღმერთია. ანუ ბრძანებით კი არა და რაღაც გარედან შენს ტყავში შემოდის. ჩვენ ხო ვამბობთ, აბა მოდი და ჩემს იმაში შემოდიო, ჩემი იმიდან შეხედეო, აბა ადვილია გარედან სხვისი იმის რო ვამბობთ ხოლმე. აი ესო ამას აკეთებს. აი ამ დაცემულ სხეულში შემოდის. აი ამ განდგომილ სხეულში და ამ სხეულს ასგან გვათა აღდგება აქედან, აღდგომა რას იზრავს? თვითონ გოსმოდი და უკვე გზას გაჩვენებს შენ. და იწყება ადამიანის სულა სწორედ იქამდე, რომლისკენაც მას აქამდე არ შეეძლო. იმიტომ რომ აი ამ თავისი მინდობით გამკურებულმა მასში, ჩვევებმა, ვნებებმა, უკვე ხასიათებმა, ფობიებმა, მთლიანად რაც გამოიარა, რომ მე ვარ ღმერთიო და ამ გზაზე უკვე ბოლომდე ესე იგი დასცა ეს და უკვე სურვილიც კი ჩაკლა მასში და საერთოდ დაავიწყდა, წყდომა მოხდა, რომ მას აქვს უკვე მეტაფიზიკური საწყისი. და უკვე თეორიები მოდის, ჩვენ ვართ ევოლუციის პროდუქტი, მატერია ვართ თლიანად, არანაირი სული არ არსებობს, არანაირი გონი არ არსებობს, ეს არის ყველაფერი აი ამ მკვდარ უჯრედების ანაურთქი და შედეგი და მამამ ეს მოყვა ამ ეს ერესები ქვია ამას. ერესებს ადამიანი იგორებს, იმიტომ რომ გაამართლოს თავისი ეგო და მოქმედება. ისე ერთი ანუ მე ესე მგონია რომ რწმენის კუთხითაც რო შეხედა, აი რო წარმოედგინო რომ თუ მაინდამაინც ეს თქვენ ხვამოთ რომ ტალახისგან შექმნა ალეგორიული ნახატი არა და რატო არ შეიძლება რომ შევხედო რომ პრინციპში ევოლუციურად შექმნილი ადამიანს უფრო მაგარ ტიპად ხედავ ვიდრე ესე მექანიკურად ტალახისგან. რა თქმა უნდა. ხო და იქნებ თავსებადი იყოს ეს აზრი იმისა რომ კი ბატონო, ეხლა მაინდამაინც ხო არ ნამდვილიყო და აი მთელი აქტი შეიძლება იმიტომაც იყოს ისეთი მაგარი როგორიც არის რომ არც მაინდამაინც თანხwebdriverში არ იყოს. მოკლედ ტალახისგან შექმნილი და ევოლუციით შექმნილ შორის რა სხვაობა? კაი. რატო არის უჯრედები მაინდამაინც მე ამას ვიტყვი არა როგორც ანუ მართლმადიდებლობაში არის დოგმატი მიღებული კერებების მიერ და მე იმ დოგმატს ვერ ვარყოფ სანამ ვარ ასე, მაგრამ მე მაქვს უფლება გამოვთქვა კერძო აზრი. მიუხედავად იმისა, რომ დოგმაც გაზიარებული არ აქვს. ასე ამბობენ მამების გრიგოლ ნოსოს მაგალითად მთელი ამხელა წიგნი აქვს აპოკატასტასის, ანუ საყოველთაო გამოსყიდვა იქნება, რომ ჯოჯოხეთი ეს არის თერაპიული ცეცხლი და არავითარ შემთხვევაში შურიზების ცეცხლი, შესაბამისად თერაპიული ცეცხლი საბოლოოდ ადამიანის გამოწვევს ყველაფერს, რაც მიეკრა და გაათავისუფლებს. ნუ მეტნაკლებად ზოგს ხანგრძლივად, ზოგ დიდად, ანუ საბოლოო ჯამში ეს არ არის შურიზების ადგილი, რომ აი შენ აქ რო ამას აკეთებ, ახლა იყავ შენ ყვირი მაპატიებ, არ გაპატიებ და ასე შემდეგ დაუშვათ. ეს გრიგოლ ნოსელი მამების მამაა და ეს აზრი აქ მასა არც არავის დაუგნია, ანუ და მამები ამბობენ მე რომ ჯოჯოხეთი ეს არ არის შურიზების ადგილი და არც არის ამოთხრილი რაღაც, ეს სურათ ხატი.
ჯოჯოხეთისთვის შეშა ყველა ადამიანს თვითონ მიაქვს. ანუ რაც უფრო მეტი რაღაცა მოგეკრობა მიწე მით უფრო წველი იქნება იქ ყოფნა რა იქ ნათელია სიხარულია და შესაბამისად შენ როცა აი როგორ იქნება მომზადებლად რომ მოხდე კაი ეს წვეულებას აი სახა ბალნიზა და ამ დროს რაღაცა საერთოდ გაუგებრად მოხდე ერთი სული გექნება როგორ გაიქცე აქედან ან ლოთის რას ვერჩი კაცო თავის ტკივილი ეყოფა და რაღაცა ისეთი ოპერაში რომ მოხდეს და წარმოგიდგენიათ მისი თითოეული წუთი ჯოჯოხეთი არ იქნება მისთვის 50 გრამი უნდა მეტი არაფერი და ახლა შენ ლიმონათები და რაღაცა ვარდები რა შეჭirdება დაახლოებით ასეა ხო ის არის დისონანსი ჯოჯოხეთური გაგი ისა ტკივილი იმის არის რისთვისაც შენ მზად არ ხარ და ხვდები იქ და ვერც გაიქცევი აი ეს ტკივილი არის სწორედ დოსტოევსკის აქვს უსიყვარულობა უსიყვარულო გული რომელსაც იმპოტენტი გული ასე რომ ვთქვათ ისააკასურსა რომ ჯოჯოხეთი არის სიყვარულის შოლტებით ცემა წარმოგიდგენია ანუ ეს იმ ღვთაებრივი სიმართლის სიცხადის სიყვარულის წინაშე რომ აღმოჩნდები შენ არ გეგონა და აი მის გვიანი სინანული ეს ტკივილი ამისგან არის ჯოჯოხეთი ნუ იუდა ვიყო იუდა რატო იკლავს თავს თუ გახსოვს იქ წერია ანუ თავი რატო ჩამოიქცო თავი თუ ჯერ გაყიდა კაცო უთხრა 21 აი ეს არის მე ბოლოს იმიტომ რომ მან კიდე არ იცოდა ეთყობა რა ქნა სხვანაირი ხედვა ქონდა შეიძლება პოლიტიკური და ეგონა რომ ქრისტე იქნებოდა განმათავისუფლებელი რომის და ამ დროს ეს რომ მიდი ჯვარზე და აფურთხებენ აგინებენ აი ვერ გაუძლო ამას და არა მოიშო და ბოლოს რომ მიხვდა გონს მოვიდა და ვერ გაუძლო წარე რეალობას ამ მიხვედრას რომ ეს რა ვქენი სინანული არ იყო და თავი გაინადგურა ესეთი აუტანელი მდგომარეობა აა შენ ბოლო რა კითხვა დამისი შენ არა კითხვა არის უბრალოდ სულ ხდება ეს თქვენ თქვით რომ და ეს მკვდარი უჯრედების ევოლუცია და მე მგონია რომ შეიძლება ლამაზიც იყოს ეგეთი შექმნილი ადამიანი მაგის თქმა მინდოდა რომ არა დოგმატურად ბიბლიის მიზანი არ არის აი 6 დღე პირველი დღე ბიბლიის მიზანი არ არის აი რომაელები ბერძნების და ებრაელების მიდგომა რა არის ბერძნების მიდგომა არის მათ უკერკიტებს აი მეცნიერება როგორ შეიქმნა რა დროში რა მეთოდები და ფიზიკა მოდი ასე ვთქვა ბუნება ხო არის ფიზიკა და ებრაელების მიზანი არის რისთვის დანიშნულება ეს ერთმანეთს არ გამორი ეს არის ორი საპირისპირო აი მაგალითად ბოთლი ავიღოთ ხო შენ ფიზიკოსი ბერძენი დაუშვათ შენ რა გაინტერესებს ახლა საიდან გაჩნდა ეს ბოთლი რა ნივთიერებისგან შედგება რა ოპერაციები შესრულდა იქ რა ხდება იქ მოდის პრესფორმები რაღაცა ნივთიერებები და აი და всё ასე შედგება ბოთლი მაგრამ მე სულ არ მაინტერესებს ეს მე მაინტერესებს რა დანიშნულება აქვს ამას რისთვის ეს ყველაფერი არ რატომ და როგორ გასაგებია რისთვის კითხვა კი არ გამორიცხავს ერი დანიშნულება ამის შეიძლება რატომ მე გინდა იმიტომ იყოს გინდა უბრალოდ ბერძნულ ვერსიაში აზროვნებაში ხუთნაირი სხვადასხვა ვერსია რომ წყობილიყო ამ გადმოსახედიდან მაინც რატომ არის რა მე კიდე რისთვის რა რისთვის არის ხო აი ერთი რისთვის არის რა ხაღალდი კი გასაგებია შენ მიხსნი ასე ხე მოჭრეს იქ ცელულოზა რისთვის და არ მაინტერესებს ფუნქცია ეს არის გასხეულებული მოთხოვნილება შეიძლება ერთი ნივთი მითხარი ან ბუნებაში ან ხელთქმული რომელიც უბრალოდ ისე იყოს რომელიც დანიშნულება არ ქონდეს აი გაიხედა აბა ხო ანუ გასხეულებული ჯერ არის მოთხოვნილება სურვილი აი დაუშვით ჩდება ეს მოთხოვნილება და მე ეს უკვე როგორ დელტექნიკი რუსები რო იტყვია ეს უკვე თავს იმას და აჰა აგერ ხე აგერ ეს და გამოვიდა ეს უკვე დავატრია შესაძლოა ეს ერთმანეთს ავსებს ორი მიდგომა ამიტომ ბიბლიაში რაც არის მოთხრობილი 6 დღის ქონადება და გონება წავიდა პირდაპირ ბუკვალური გზით მეცნიერული და მე მოხდა რომ არა ძმა მილიონობით წლის უკან ჩვენ აღმოაჩინეთ გიგანტები დინოზავრები რაღაც თქვენ ამბობთ რაღაც 6 დღეში ზღაპარია და ბიბლია მართლა იყო ზღაპარი და დასაცინა ნუ იცით ეს დაიწყო შუა საუკუნეებიდან ცნობილი მწერლები დასილოდნენ ბიბლიის სიუჟეტებს და იქ რაღაცა წერებიანი და იქ რაღაცები გასაგებია ეს გაშარჟებული იყო ყველაფერი ასე არ არის ადვილად საქმე ბიბლიას აინტერესებს ეს ყველაფერი ადამიანის გარშემო ეს ჩემთვის არის აი როგორც რო გითხარით თვალსაჩინებასავით 6 დღის ქონადობას ნახე როგორ განიხილავენ და აი საოცარი სიმაღლეა ეს
პირველად იყო დაუშვათ ქაოსი, სიბნელე, უფსკული და სულიწმიდის მოქმედება აქ და ნელ-ნელა ეს ქაოსი, აი ეს ნახევარფაბრიკა, ეს ბულიონი, ესე რომ ვთქვათ, უაზრო, არაფერი არ არის, წესრიგში მოდის კოსმოსში ქაოსი და ვიღებთ უკვე მოწესრიგებულ სამყაროს. ახლა მე რა თმინდა, ეს ახლა იქ რაღაცა რომ მოხდა, მე რას მასწავლის ეს ჩემი ისტორიაა. მეც განა ქაოსიდან არ ვიბადები, პატარა ბავშვი რო იბადება ქაოსი არ არის, ის დედის ხმას ვერ ცნობ. მამი, შესაბამისად 6 დღის ქნადობა რა არის? ჩემი ნელ-ნელა გონსმოსლა, რომ თავიდან რომ რაღაც სამყარო ქაოსი იყო, მერე მყარი გაჩნდა რაღაცა ჩემთვის, მერე წყალი, მერე ცა, მერე ნათელი, მერე მცენარეული, ანუ ქვას გავარ, მერე მცენარებს გავარ, მერე ცხოველს გავარ და მერე ადამი უკვე გონსმოსული ის არის ღვთის ხატი, რომლისთვისაც შეიქმნა თურმე ეს. აი როგორ მეფე სულ ბოლოს მოდის. ჯერ ალაგებენ, აწყობენ ყველაფერს, სამყარო დალაგდა, ბოლოს მეფე მოდის, რომ მეფე მიიღოს ეს თავისი უფროსწორად მეფიშვილი. გადაეცეს მას ეს სამყარო მე უკვე დალაგებულია. და აი ნახე ასე როგორ უყურებს ბიბლია, ამიტომ მე მაგათაც სულაც არ ვხედავ წინააღმდეგობას ამაში 6 სხეული უცბადისა ან 6 დღეში არ მაინტერესებს 6 დღეში შეიძლება 6000 წელი 6 მილიონი წელი და შეიძლება გზა ევოლუციაც ყოფილიყო რა თქმა უნდა პირიქით ესე მგონია რომ მე უფრო არ გაუფრთხილდებოდი მეორე ადამიანს თუ დავიჯერებდი რომ რავი ტალახისგან არის შეწებებული და არც მაინტერესებს 14 მილიარდი წელია თუ ჩვენს გამოყვანაზე დაიხარჯა ვიხარ უფრო დავაფასებდი იწვალა ჯერ გამოძერწა და დინოზავრები გამოვიდა და ეხდა კოპეტა ესროლა და მე შემდეგ გამოძერწვაზე ეს ბალანსი გამოვიდა და აგერ ვართ და ესეთი უფრო ძვირფასად მგონია რა ამ ყველა მატერიალურის მიღმა თუ ჩვენ დავინახავთ იმას რომ ცხოველთა სამყარო მცენარეები პლანეტები მზე მთვარე მთელი არაფერი არ არის ადამიანთან შედარებით პრობლემა რაშია? როცა ადამიანმა ცნობიერება დაკარგა, ხსოვნა და ეკა მოწყდა. მაშინ უკვე როცა სხეულსა გაიგო თავი და ამ სხეულის თვალით შეხედა სამყაროს, ვარსკვლავები, გალაქტიკა დაჩიავდა. მე შეხედა და ყველაზე უსუსო არაფერი არ არის. ეს არის ის მეფე, რომელსაც დაავიწყდა, რომ მეფეა უფროსწორად ბავშვს რო მოიტაცებენ მეფიშვილს ხოლმე. აი ვიყოთ ქეთოს ისა საოცარი რაღაცა. ქეთო რომელიც ეს გოგიბაშვილს აქვს მისტიკა, ეს მთელი სამოთხის ილუზია, მთელი წუთისოფლის ისტორია, ერთ პატარა მოთხრობაში იავნანამ რაქრა. ვაშლოვანი ქვია სოფელს. რატო ქვია ვაშლოვანი? ვაშლირის ილუზია. სამოთხის ვაშლი, ხო? ბავშვი ნეტარებაში 3 წლამდე იყო იქ, 3 წელი რა არის, როცა ბავშვს უკვე ჯერ არა აგეგო და გაღვრილია მთლიანად, ერთი მთლიანი. შემდეგ იტაცებენ ლეკები. და ლეკები რა არის? წაილეკა ხსოვნა. ეს ასეა. წალეკვა არის ლეკებიდან მოდის ბირო ანუ ამაში დაიკარგა ეს ბავშვური სამოთხის სოვნა გამოვარდა და შესაბამისად მთლიანად წაიშალა ხსოვნა და როცა მამას მოყავს უკან ის ვერ ცნობს უკვე სამოთხეს არა აი დაემართა ასე დაგვემართა ჩვენ იმდენად მოვწყდით თავდაპირველად რომ ჩვენი თავი გავაიგივეთ ლეკის შვილთან ანუ მე ვარ ნაიბის შვილი მორჩა და შენ დედა მამა რომ ეკლესიაში მომიყვანეთ ქრისტე რომ მოვიდა არ გცნობ და შეიძლება ჯვარზე გაგაკარი კიდეც და კინაღამ უკვე ფაქტობრივად სიკვდილამდე მიდის დედაც და ამბობს რომ აღარ მიდა გაუშვება მას და ბოლოს სიმწირესგან უგალობს იავნანას და ეს იავნანა აღწევს იქ სადაც ქეთოც ოღონდ შრეებით იყო დაფარული და დედაო შეყვირებს აი სოკრატეც იგივეს ამბობს როდესაც ჩვენ გვესმისო რაღაც ჭეშმარიტება ვის ახალი კი არ არისო შემჭკნარ იმ პირველ თავდაყოფნის იმ ხსოვნას პლატონიც იგივეს ამბობს იმას აღვიძებსო მაგრამ ვის შეუძლია ჩააღწიოს იქ აი ეს არის რაც ქრისტე აკეთებს პირველ ადამიანს აღვიძებს უფროსწორად ქრისტეში ის ადამი იღვიძებს და უბრუნდება გონს ანუ ადამიანმა ცოდვით გონი დაკარგა ესე რომ ვთქვა გამოვარდა და ახალი სისტემა შეიქმნა აი ამ უგუნურების სისტემა ეს ასათვისებელი იყო და უფრო რთული გზა გაჩნდა და ბოლოს მოდის გონს აი გონს მოგება ახლა გონს მოგება რა არის ქართულად გონი რა არის გონიერი კაცი მოგონება ვიგონებ საგონებელში ჩავარ დავთანდილი ანუ გონება არის მოგონება გახსენება და ამ გახსენებაშია ხსნა სწორედ და ჭეშმარიტ აი ეს არის ის სამართალი მაგრამ როდესაც უყურახა ჩვენ თავისუფლება გვინდა და მე რასაც მინდა ვაკეთებ ჯერდი თავისუფლება როგორ არის როგორ გამოიყენებ თავისუფლება აქვს როდესაც ნამდვილი ცოდნა არ აქვს აი მაგალითად შენ ხარ აი ბავშვია მაგალითად და აი დავდე ბრილიანტი და დავდე აქეთ რა გითხრა ხა ბისერი რომელიც უფრო ჭკვეალაა და უფრო რაღაცა მითარ რომელს აირჩევს ბავშვი და აირჩიე ბავშვი უდები არჩევი თავისუფალი ხარ თუ რომელს აირჩევ სადა არჩევანი
სუფთა არჩევანი და თავისუფლება იქორციელდება, როდესაც მე ხედვის სრული ცოდნა მაქვს რაღაცაზე. თორე ჩემი არჩევანი თავსაც დავიყუპავ და სხვასაც დავიყუპავ. ამიტომ პარალელურად უნდა წავიდეს ეს. რასაც თავისუფლებს, როცა თავისუფლება მინდაო და საერთოდ არ იცი რა არის მარჯვენა და მარცხენა და შენ ეტაკები ყველაფერს იმას, აი უკვე ის არის რა, გამოთავისუფლდი. გამოთავისუფლდი რევოლუციების შემდეგ, გამოთავისუფლდი, აი ფეოდალებია ჩვენი მტრები, ახლა ამათ თუ და ესენი არიან მიზეზი ჩვენი მონობის, ჩვენ ბედნიერი ვიქნებით. მე ერთმანეთ დახოცეს, მე როგორც ფეოდალების მე. მაგრამ გამოთავისუფლებულია, ეს ძალიან ძნელია, მაგრამ ესეთი პარალელურად წავიდეს ცოდნა და თავისუფლება, არ უნდა დაშორდეს. ჯერ იმაზე რო არ ვილაპარაკო, საზოგადოებაში რა უნდა მოხდეს და ადამიანების ამბავში რა უნდა მოხდეს, ჯერ ჩემით მინდა რომ გავერკვე და ნახეთ, აი როგორ ფიქრით ექსპერიმენტს გთავაზობთ. წარმოვიდგინოთ რაღაც რიცხვიც არსებობს, ხო, რამდენ ნაწილადაც ადამი დაიშალა. რაღაცა რაოდენობა არა, მე მგონი. ნუ არა, ეხლა ნიშნავ. 600,000 ამბობენ როგორც ისრაელის ისა. ხო, რაღაცა რაოდენობა გამიგოთ. ესე იგი, დავუშვათ რაღაც რაოდენობა ადამიანები манифестირებთ და ზოგი იმ ზღაპარში დავიკარგეთ, ზოგი ამ ზღაპარში როგორ თქვით ისა გამოზიდული ხო გამოვიზიდეთ ჩვენი სხეულით ზოგი იმ ზღაპარში ჩავიკარგეთ ზოგი ამ ზღაპარში ჩავიკარგეთ ზოგი იმ ტყუილში ჩავიკარგეთ და ვეძებთ გზას უკან მოკლედ ამ მდგომარეობაში ვართ რა და ჩვენ ყველას დავუშვათ ცოტა ხანი ორწუთიანი შესვენება გვაქვს და ცოტა ხნით ვიხსენებთ შევხვდით კაბინეტში ყველანი ერთმანეთს და ორ წუთში ხე იქ დავბრუნდები და სწრაფად გვაქვს მოსაფიქრებელი რაღაცა რომ ვთქვათ რომ თუ კი ამოცანა იქნებოდა რომ ეს უკან დაბრუნება აი უკვე ძალიან გაიჭიმა და თუ არა რო არ ვიცით რო არ გაწყდება მაგრამ ახლა უკან წასვლის დრო როდესაც არის აი ბოლო წერტილში როცა გავიჭიმეთ უკან რომ და წამოვიდეთ როგორ წამოვიდეთ ახლა ცოტა ჩვენზეც არის დამოკიდებული იმიტომ რომ როგორც თქვენ თქვით და ნიშანდობლივი უნდა იყოს მე მგონი ჩვენი საზოგადოების ბრივი ფიქრისათვის რომ ბევრ ადამიანს რომელსაც არც მაინც დიდი სიმპათია შეიძლება არ ქონდეს რელიგიური აზროვნებისათვის დღეს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ გაუგებრობა თორე აგერ თავისუფლებაზე რომ გაყვირიან ამხელა თავისუფლებაზე ლაპარაკობთ რომელსაც ღმერთმა ისეც კი არ შექმნა ადამი რომ არ კითხაო ეგ თუ არის ამხელა ფილოსოფიის მიღმა და შენ თავისუფლებაზე ლაპარაკობ ღირს დაფიქრდე მან რა ხდება მაგრამ აი ეს ბევრი ადამი იძახის რომ ეხა უკან გვინდა წასვლა და მოდი რომ დავბრუნდებით ერთი ფურცელი ჩავიტანოთ რომელ ფურცელზეც ეწერება წესი რომლითაც ეხლა გაგვიოპტიმიზირდება უკან სვლა და ნუ დაუშვათ რომ ამას კატაკლიზმები და რაღაცები მოყვება თუ არ მოყვებაზე მეტად კითხვა არის რა წესი შეიძლება ესეთი ყოფილიყო და მე რას ვფიქრობ იცით ერთადერთი რამე დაგჭირდებოდა, ანუ მთელი ეს წიგნები, კონსტიტუციები, რაღაცეები, რომელიც არ არის რელიგიური, არის ადამიანები ხო მიწაზე არიან, ერთმანეთთან ხო უნდა იურთიერთონ. ხო და იმ ურთიერთობაში ერთი თავისას იძახის, მეორე თავისას იძახის, თავის სიმართლეებს იძახიან, მართალს არ იძახიან. და ამიტომ ჩხუბობენ. და ეხლა იმიტომ იძახის ჩემი სიმართლე უფრო მართალია და ჩემი სიმართლე უფრო მართალია და ეხლა მე მაინტერესებს არის თუ არა შესაძლებელი რომ ესენი შეთანხმდნენ ერთ რაღაცა პრინციპზე რომელიც ღმერთმაც კი არ დაარღვია და ფურცლად ეკნება და იმითი იხებძღვანელებენ და საინტერესო ახლა უყურე რომ უკან წავიდნენ თუ ეს წესი იქნებოდა თან ბოდიში წარმოვიდგინოთ რომ ყველა იქ ადამი რომ დაბრუნდება ზოგს არ ეჯერება რომ ადამიანის ნატეხია ზოგს ეჯერება რომ შამანია და ყავს ცხოველი ვიღაცას ეჯერება კიდე სხვა რამე ვიღაცა სხვა რამე და უნდა მორიგდნენ ესენი ეხლა და იმ დაუჯერებელში უნდა ქონდეთ ფურცელი რომელსაც ყველა დათანხმდება ეს პრინციპი ასეა ოღონდ თუ ეს წესი რაც შეთქვი საერთო წესი რომელთაც უკან უნდა დავბრუნდეთ გარეთ დადებული იქნებოდა ეს ისე ხელოვნური გზა იქნებოდა იმიტომ რომ და ეგ არის სწორედ იმაში ისეთი წესი რომელსაც ყველა რო წაიკითხავდა რომელ ზღაპარშიც არ უნდა ყოფილიყო შიდა წესად მიიღებდა ო გასაგებია მაგრამ როგორ ახლა რა ხდება
და ისე ქრისტეში, როდესაც მოხდა გონსმოსა, მე რო თქვი დაასრულდა, ბოლო სიტყვა ქრისტემ ჯვარზე თქვა, აღსრულდა ეს ბერძნულად. ეს წამოძახილი ნიშნავს, ეს არის საზეიმო წამოძახილია, უბრალოდ ის კი არა, ანუ ის რაც უნდა მომხდარიყო, რისკენაც მოვდიოდით, ანუ იქ ქრისტე ერთი პიროვნება კი არ არის, ქრისტე ხო არის ძეხვთისა, მაგრამ ძეკაცისა და ვისი სხეული აქვს? ადამიანის ყველა მოდგმის სხეული აქვს ქრისტე, ყველა კულტურების, რელიგიების, რაც ათასობით წელი გამოიარეს, ეს ერთი სხეულია ყველა. ჩვენ ამიტომ ერთი მხრივ ცალკე ვართ, მე ჩემი სხეული მომა, ახლა დედაშენის, მამაშენი, იმათი რომ გაფანტო ადამიანამდე წადის ყველას პოტენციურად შენ მას ატარებ. აი ეს არის სწორედ ქრისტემ აღსრულდა, ანუ ის დაშლილი ადამიანი, რომელიც მოწყდა თავის სიმართლეებით რომ წამოვიდნენ. და ეს საჭირო იყო რომ ისე ბოლოში ერთი მიგვეღო, რომელიც თვითყოფადი იქნებოდა, რაც თავში არ იყო, კიდევ ვამბობ. თუ თავში იქნებოდა ადამი დასრულებული, ის იქნებოდა ისევე როგორც ზე. მაშინ მეორე გზა რა არის? დაიშალოს, ანუ ამ მიწაში ჩავარდეს და მიწიდან ამოიზარდოს როგორც ღმერთი ბოლოში უკვე. იქ ქრისტე უკვე ამ მთლიანად ყველა კითხვა არის სანამ მიწაზე არიან, რა წესი ქონდეთ, სანამ მიწაზე არიან. აი წესი ქრისტეა უკვე და ვინ არის ქრისტე? ქრისტე არის ჩემი შესაძლებლობა, რომელიც შედგა, იმე რო გითხარი. არა, ძნელი არის, მაპატეთ რატო ეგევნოთ, იცით? ყველა იძახის ეს ადამიანები, რომელიც დაშლილია, ეხლა ფიქრით ექსპერიმენტის მთელი არსი ის არის, რომ თქვენ ჩემ ფიქრით ექსპერიმენტს თუ გადააკეთებთ, არ გამოვა. ხომ მეთანხმებთ, ანუ იმპროვიზაცია დაირღვევა რა. ანუ ჩემს წარმოსახვაში ეს ადამიანები უცებ შეიკრიბნენ. მაგრამ იმათმა იციან, რომ ესეთი ფაზლი აქვთ ამოსახსნელი, ესეთი ამოცანა აქვთ ამოსახსნელი, 20 წუთი აქვთ სიტყვაზე და ამ 20 წუთის განმავლობაში უნდა მოიფიქრონ, რომ ეხლა უკან რო დაბრუნდებიან, იმათ აღარ ემახსოვრებათ და ძალიან გაუჭირდება შამანს დაუჯეროს, რომ ადამიანები ვართო ვიღაცას, მოკლედ ამიტომ ისეთი რამე ჭირდებათ, რომ კი ბატონო ბოლოს მანდ მოვალთ, მაგრამ გზაზე მიწაზე სანამ ვართ რა, იქ რაღაც წესი გქონდეს ურთიერთობის, რომელიც წესიც ხელს არ შეუშლის ერთმანეთს, რომ თუ მისასვლელი ვართ ერთიანობამდე მივიდეთ. რა წესი იქნებოდა ისეთი და აქ თუ ვიღაცა წამოაყენებს პირობას, რომ მოდი ეს წესი იყოს ქრისტე, იქ რა იქნება, ეცი კი ბატონო იყოსო, იმიტომ რომ იქ შეკრულება ხო იციან, ამანდაც რო არის შეკრულება იციან, კი ქრისტეა, მაგრამ ის იყოს კი მაგრამ მე რო დავბრუნდები და შამანი რო გავხდები, შემე ვერ დამაჯერებ ქრისტეს წესო და რამე ისეთი მოვიგონოთ, სადაც ქრისტე არ იქნება საჭირო, მაგრამ წესი წესად ივარგებს და ხელს შეუწყობს ღვთის მიერ თავისუფლად ისეთ თავისუფლად, როგორც ეს არც ვიცოდი, რომ ადამს უთხრა, რომ ჯერ გაგაჩენო, ხო? ანუ ეს თანხმობაც კი არსებობდა, ასეთ თავისუფალ არსებებს არ შეგვეშლება ხელი, რომ იქ მივიდეთ, სადაც უნდა მივიდეთ. ისე რომ არავინ არ ვახსენოთ. კი, მე ახლა იგივე, ოღონდ მე სხვა იმით ვამბობ. ეხლა ძალიან ის არის მიჭირს, მაგრამ მე მაინც შევეცდები. ახლა და გამოვთქვა, ჩვენ ხო ვთქვით, რომ არაფერი არ გზდება უსასრულოდ, ხო? შესაძლოა დროში დაიწყო, დროში რაც იწყება, იქ არის ჩანაფიქრიც და რაც ბოლოში უნდა მივიღოთ, ყველაფერი ასეა. ის აქ დევს, თუ აქ არ დევს, ის რაც ბოლოში უნდა მივიღოთ, იქ არ მივიღებთ იმას. მეთანხმები? დაუშვათ რაღაცა მოდელი ამ პროექტის შევადგინე, აქ ყველაფერი დაიწერა. ყველაფერი და მე ვიწყებთ იმის, რაც აქ იყო ჩადებული, იმის განხორციელება. თუ 64-ის ამ პარადიგმას, ამ მოცემულობას, რაც გინდა დავარქვათ მითოს თუ აი ამ შეიძლება იქ ვერსია შემოგთავაზოთ, მივიღებთ, თუ ჩვენ მივიღებთ აქედან ამოვალთ, მაშინ აქ რაც დაიწყო, იყო პროექტი და იმ პროექტში იყო აუცილებლად აღსრულება ბოლო რისკერბიდის და ანუ რა რით უნდა დასრულდეს თავში ხო და აი არქიტექტურის ბიუროში რა მოდელსაც დაამტკიცებენ რა პროექტსაც ხო იქ რაც არის ის ხო ინჟინერია მაგრამ მეორე ვერსიაც არის აი შემოგთავაზებთ უფრო თან გონია რომ მესამე შეიძლება ღმერთს კიდე უკეთესი ვერსიაც ქონოდა ვიდრე ჩვენ შეიძლება მოიგონოთ მაგრამ მაბატეთ გეტყვით მანდ არის კარგით დასრულია დამიჯერე არა მე მოგისმენ უბრალოდ მეც გამიწყდება ესე იგი თუ ეს ასე დაიწყო როგორც პროექტი, როგორც ჩანაფიქრი, როგორც რაღაცა და მე დროში დაიწყო ამის უკვე ნელ-ნელა. უკვე ქრისტეში ეს აღსრულდა ეს ჩანაფიქრი. ანუ გონსმოვი მივიღეთ ის ადამი, რომელიც წესით იყო ჩადებული, რატო დაიკარგა, რატო წამოვიდა, რატო დაიშალა.
იმიტომ კი არა სუდაშილი ყარა მე საბოლოო ჯამში თავის თავში ისევ გოსმოსს რა არის თუ აქამდე მე მრავალგვარად ხედავდი სხვები მეგონა ის ვიღაცები მე ეს იყო გზაში მოდებული ტვინით შექმნილი თორე არსობრივად ყველა ადამიანი იყო მაგრამ ეს დაიკარგა ესოიდან ძალიან ისეთი წვრილმაიმან ებრაელებში მძიმე ზაფრად იყო შემორჩენილი და ეს ერთ წერტილში იშვა და შედგა უკვე რომელმა თავის თავში გაამთლიანა ეს ყველა კულტურების რელიგიები ყველა რელიგიაში ყველა კულტურაში მეტნაკლებად ჩადებულია იგივე სცენარი ცოტათი რაღაცა განსხვავებული ყველგან ასეა ზღაპრები ნახე იდილია ანუ 64 დაშლა ძმების ვიღაცები გადიან უჩხულებთან ბრძოლა დევებთან ბრძოლა ეს არის ჩვენი ყოფა ყველაფერი ბოლოს ბრუნდებიან სახში და დაიკო კარგად არიან რაღაცა ის ვიღაც უნდა მომკვდარო გააცოცა და ბედნიერად ცხოვრობდნენ საუკუნოდ ეს კარგა მოყვება მაგრამ ერთია ეს მეორე რეალურად ქრისტეში უკვე ისტორიულად დრო და სივრცეში და არა მითიურად არა სადღაც პარალელურ სამყაროში. ამიტომ არის ჩვენ რომ წამსი გვაქვს ქრისტიანებს, უბრალოდ იესო ქრისტე რომელიც იშვა და ჯვარს ეცვა პონტოელისა პილატეს ზეო. რატო ამბობს პონტოელი პილატე წამში რატო შეიტა რომ იქ იყვნენ გნოსტიკოსები რომელიც ამბობდნენ ეს მიწაში არ მომხდარა. ეს არის ტვინში გამოგონილი რაღაცა მისტიკისგან ჭვრეტით დაწერილი რაღაცები და ის გეუბნება პონტოელი პილატე რომელიც ისტორიული პიროვნება შეგიძლია შეამოწო. აი იმდო დააციკლა, ანუ დროშიც მოხდა, ისტორიულადაც მოხდა. ოღონდ ამავე დროს აქედან ის რაც ხო დაიწყო იმის აღსრულებაა და ახრა პროცესია აი წესზე გეუბნები ახლა ქრისტე რას აკეთებ ქრისტეში მივიღეთ პირველი სინჯი ეს არის წინდი საწინდარი ანუ როგორც შესაძლებლობა როგორც თავში ადამიანი იყო და როგორ ახორციელებს რატომ მოვიდა იქ ჯვარზე და აღდგომა და ეს ყველაფერი და სულიწმიდა ქრისტეა თვითონ როგორც მარიამის საშოში უმამაკაცოდ სასწაულებრივად ქალწული ანუ არა ადამიანური ძალით არამედ ხო არის სასწაული ხომ ისახება ძეხვთისა და იშვა ზუსტად ასევე იოანე მახარებელი წერს რომ ჩვენ მოგცაო ძალაუფლებაო ძედ ღვთისად ვიწოდებოდეთო რომლებიცო არა სისხლის ნდომით არა მამაკაცური დომისგან არამედ სულისგან ვიშვით იგივე შობით წმენით იშობა ჩემში ქრისტე როგორც მარიამის საშოში ჩემი სამშვინველი რომელიც ოღონდ ლოგიკით ვერ მივიღებ არა მამაკაცური ნდომით რას იშობა არა ლოგიკით არა ჩაძიებით არამედ სასაულებრივ რა არის სასაულებრივ სხვაგვარი ახლა პოეზია ლექსი რო იბადება შეიძლება ფიზიკოსმა ეს დაადგინოს ამბობენ კიდეც რა ვიცი ეს ბულიონის შედეგია ეს ლექსებიც და ყველაფერი რაღაც ამ რუხილი ნივთიერების აორთქლებების შედეგად დაიბადა გოგენის ტილოები და გალაქტიონის კი ბატონო გჯეროდე ნეტარარია მორწმუნეები მაგრამ ეს ასე არ არის ამაშია საქმე რომ ეს ყველაფერი არა ლოგიკას ყველაფერი არ შეუძლია ლოგიკა ამბობს და მეცნიერება ამბობს როგორ მაგრამ არის რაღაცა რის კი ბატონო მეცნიერება ამბობს რატომ არის ცისფერი იქ რაღაცეები ხომ რაღაც ატმოსფერული რაღაცები ან ვარდი რატო აწითლეთ გეტყვი ირეკლავს ტვინი აქედან ის თვითონ წითელი არ არის კარგი მაგრამ ბიჭო მე მაკითხო ასეთი ლამაზი ვარდი ნახე სხვა გარკვე ეს ლოგიკის გარეშე ეს სილამაზ ვინ უნდა დამტკბარიყო ამ სილამაზ თუ მე არ ვიქნებოდი ახმელი ხო დაახლოებით ასე აქაც ანუ იშობა მენით ისინი რომლებიც მარიამივით არიან უკვე მიაღწეს იქამდე ლოგიკით ჩვენ ვერ გავიგე როგორ უკავშირდება წესს სასწაული ხდება ჩემ ცხოვრებაში მოხდა სასწაული მე ათეისტი რომელიც წავედი სულ პირველად ბიბლიას კითხულობენ იქ მითხრეს ვიღაცები და დასაცინად წავედი იმიტომ ბავშვობიდან მესმოდა ბიბლია არის ზღაპარი უნივერსიტეტში ვსწავლობ ლაზი აზნაური ვარ კაცო ხა როგორ ვიკადრე ბიბლიის იმას რა ქვია ჩახედვას ჩვენ ისე გვასავიდოთ ჩვენ ვართ რაღაცა პრადვინოტებს რო ეძახიან უნივერსიტეტის ისტორიის ფაკულტეტი იყო იმის იქით არაფერი არ იყო და რაიკომის ბაზა იყო პირველ და პირველ რიგში ჩვენ რაღაც ეკლესიაში არ შევსულვარ ბიბლიას წაკითხვა კი არა დავცინოდი მორწმუნეები ერთხელ ღმერთზე გერმანულის ლექტორმა რო რაღაცა თქვა გერმანიაში ვიყავით ღმერთზე რაღაცა ქადაგება დამიწყო სიცილია მიტყდა და როგორ მოხდა რომ ასეთი ათეისტი ადამიანი მე თვითონ ვეხები ბიბლია პირველი აი დასაცინად მივდივარ იმ ჯგუფში სადაც ემას კითხულობდი ახლაც მაქვს იმ წიგნში ნახევები იმ ბიბლიის დარჩენი
და წუთში ხდება მეტამორფოზა, აფეთქება, აი პირდაპირ, აი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. იქ ვნახე ის, რასაც მე ყველგან ვეძებდი ცხოვრებაში. და მე უბრალოდ აქ არ მეგონა ეს. იმიტომ დავცირე თურმე ჩემი უმეცრება დაინგრა. არასწორი ის მქონდა ინფორმაცია და როგორც კი პავლე მოციქულის მე-13 თავი კორინთელები მასში შეყვარებული ვიყავი, სიგიჟებდი და სწორედ ამან მომიყვანა, ვაძიებდი. ჯერ საზრის ვეძიებდი, ჩემი ცხოვრების საზრიც რა არის. ჯერ კომუნიზმი ჯეროდა, იმიტომ ჩავაბარე პირველ წელს, ისეთი პათოსი მქონდა. როცა ეს დაინგრა ეს წმენა, დავიწყე უკვე უფრო რა არის აზრი ჩემი, მე ეს სიყვარული, სიკვდილის საშინელება, სიცოცხლის წყუ, მოკლედ რა ეს ახლა ეს თემა, სხვა თემა, სხვა დრო, მაგრამ მე რას ვამბობ, რომ ასეთი და მივდივარ დასაცინად ერთ წაკითხვა ფურცლის და რამდენიმე დღეში სამყარო იცვლება. ეს არანორმალოა, ეს არ არის ლოგიკას, არაფერი ვარ. ამას მე ვერავის ვერ დავუმტკიცებ, ვერც გადავწე, ეს მოხდა და ესე ტვინში კი არ მოხდა ეს. და რაღაცა ის კი არ იყო ექსტაზი, რაღაცა სოკორო ჭამო, რაღაცა მედიტაციები და გახვალ და ისევ დაბრუნდე. ეს იყო რომ ცხოვრება შეცვალა ჩემი ერთხელ, ორჯერ მთლიანად. ჯარში რო წავიყვანეს 5 წლიან იმას ხელი არ მომაწერე. რა ქვია 5 წელი მომცემდნენ, მაწამებდნენ კიდეს კგბ და ისა მაშინ და მაინც დაუწერე, არ მივიღებ ფიცს მეთქი და ნეტარებისგან საწავს რომ არ ვიცოდი. მეორეჯერ 86-ში სკოლა მივატოვე, ისეთი ავტორიტეტი მქონდა რაიონში ყველაფერი, როგორც კი ეს ცნობიერება ნათდება, მაგის ფონზე ყველაფერი ბოთლის ნატეხად ჩანს. ისეთი დიდი სიცოცხლე მოდის იმის ფონზე, რაც გინდოდა და გეგმები ქონდა. ეს რეალობაა ყველაფერი, ეს არ არის აღტაცება და ემოცია, ეს არის ძულებამდე გამჯდარი, რომელიც ხელს კიდე გწამს, იცი, გაჯერებული ხარ, ცხოვრობ ამით და მზად ხარ ყველაფერზე წახვიდე. ეს უბრალოდ რა მინდა იცი კითხოთ, აი ეს ადამიანი, რომელსაც აი ეს მდგომარეობა აქვს, რაღაცნაირად გაუნათდა. უნდა აღიაროს, რომ არიან სხვა ადამიანები, რომლებსაც ეს მდგომარეობა არ აქვს. სიტყვაზე მე არ მქონია ეგეთი შეგრძნება და ასევე არსებობს ვიღაცა ბუდისტი სიტყვაზე, რომელსაც თავისებური მონაყოლი აქვს და იმას შეიძლება თქვენ თქვათ არ გაუნათდათ. არსებობს ვიღაცას, რომელსაც საერთოდ არ აინტერესებს ჯერ ათეისტია და წინელის ის წიგნთან შეხება, რომელიც თქვენ გქონდათ. ყველას თავის ჟამი. ხო, ყველას თავის ჟამი აქვს და ისმის კითხვა, ესენი სანამ აქ ერთად დედამიწაზე ვცხოვრობთ, გინდა არ გინდა ერთმანეთში რაღაცაზე უნდა დავლაგდეთ და ჯერ არ არის ის ჩემში ჟამი, როდესაც მე წიგნს მოვყიდე ხელი და გამინათდა, მაგრამ ხო უნდა გავაგზელო და მივაღწიო იმ წერტილამდე, როცა წიგნს ხელს მოვკიდებ და გამინათდება. ყოველ შემთხვევაში სურვილი მაქვს, ხა თუ ყველაფერს ღმერთს მივანდოთ და ღმერთის ნება თუ მიაღწევ და თუ აპოკალიფსი მოხდეს და ესე ხო არ ვილაპარაკებთ. ღმერთმა ხო ნების შექმნა შესაბამისად, ეხა ჩვენ ნებიანი ადამიანები ცოტა დაბნეულები სანამ ვართ, გვჭირდება რაღაც წესი და იმ წესში როგორც კი შემოდის რამე არალოგიკური, ანუ განა არალოგიკურის წინააღმდეგი ვარ, მაგრამ იმ წესში ლოგიკური უნდა იყოს, რომ ამათმა შევძლოთ მიწაზე, რომ იმიტომ რომ რამდენიმე ადამიანი იყო და თქვა, რომ ეხლა დარწმუნებული ვარ თქვენ როგორც სიტყვაზე რაც ქრისტიანობას აღიქვთ, იმ გადმოსახედიდან მეორე ადამიანს როგორ მოკლავთ? რაში გჭირდებათ კანონში ჩანაწერი, რომ ადამიანი არ მოკლავ? რაში გჭირდებათ? თავისუფალი ხარ კანონისგან? ხო, არ გჭირდებათ თავის კანონი, ვიცი რომ არ გჭირდებათ იმისათვის, რომ რაღაცნაირად გააკეთოთ სწორი რაც არის და მაგრამ ეგ ხო არ არის რეალობა და მე ხო ვერ დავეფუძნები, მე რა ვიცი იქნები ისია, მე რა ვიცი თქვენ გაგინათდათ, არ გაგინათდათ, მე ხო უნდა ვიცოდე გარანტირებული გზა და ვიარსება საზოგადოებაში, რომ თუნდაც უნარი ჩემში ჩადებული, თქვენ როგორც ამბობთ, შესაძლებლობა პროექტი ამ თეოზისის თუ განხდობის თუ რაღაცის მოხდეს. თქვა და ვიღაც მოდის და აქ ისევ მესმის, აქ ისევ ვარაუდის დორეზე ვჩებით, ჩვენ არ ვიცით ეს ზუსტად, მაგრამ ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ იმის გამო რომ ჩვენ არ ვიცით, სულ ასე გაგრძელდება. იმან იცის,
ახლა ორი ვარიანტია, შენ იტყვი რომ არც არსებობს ის და არავინ გამარჯვება. შეიძლება შენ კი არა ვიღაცამ თქვა, მე ამით არ ვცხოვრობ. მე ვცხოვრობ იმით რომ ეს წუთისოფელია, ჩვეულებრივი ცხოვრება, ევოლუცია, ასე იქნება 10000 წელი და შენ ამბობ ხვალდაზე ქრისტე მოვიდა, ეს სასაცილოა. ამითი ვერ მივიძებდი. შენთვის იყო სასაცილო, ისე მოხდა ჩემში. ხო. ახლა სხვა საკითხი კი ბატონო, მე ასე მჯერა ეს მოდელი ასეა. და ის რაც მე მაგითო ვთქვი რომ ქრისტეში მოხდა შედგეს პრეცედენტი მოხდა ახლა უკვე ის მადლით უკვე ადამიანები მუდმივ გამოდიან ამ თავის ის მადლი რო არ ყოფილა თვითონ ვერ გამოვიდოდა ანუ იქ რომ მოხდა ყველაში მოხდება იმ სხეულში ყველა ვიყავით მთელი მოდგა ამაშია საქმე შესაბამისად ის გაზაბო რომ დადგა პრეცედენტი ერთი ის ჩემ მეც ვარ იქ უკვე ოღონდ ეს პირველი და ბოლო მეორეში უკვე უნდა მოხდეს ჩემში კონკრეტულად ადამიანში იქ რაც იქ მოხდა დასრულდეს უნდა როგორც ქრისტე შევდგე მე სიცოცხლე მთლიანად გამსიკვდილი დამარცხა მე ვარ უკვე ჯერ არა ვარ მაგრამ მე მანამდე წმენი ცხოვრობ მადლი მომეცა როგორც საწინდა რა არის საწინდარი აი მაგალითად შენ ჩემგან უნდა იყო და რაღაც ნივთი ამის ფული არ მაგრამ მე შეგაძლევ წინც აი ადრე ულვაში ძლოვდე ხო ის 100% გარანტია იყო მაგრამ აქ ულვაში შეიძლება აი როგორ მივიდე ვარამდე შენ გზაში თუ მოდიხარ და სიტყვაზე ძალადობ ჩემზე პირობითად ანუ ხომ და ვიცოდე მექანიზმი რომელიც უზრუნველყოფს საზოგადოება ის ვარამდე მისვლას ეს მექანიზმი არ შეიძლება რომ თავიდან წამოვიდეს ეს ერთ წერტილში როცა ხდება ყველგან ხდება ხო ერთ წერტილში როდესაც ბოდიში აი ესეთი ის იყო აი უფრო მიხვდებით აი მაგალითად რო თქვა იყო იანუს ბოია ესეთი არაევკლიდური გეომეტრიის თეორიის პირველი და ამ დროს მას პატენტში რომ მიიტანა ეს ეუბნებია რომ ვიღაც ლობაჩევსკიმო რიაზანიდან ეს უკვე დააპატენტაო გაგიჟდა კაცი და არის მუზეუმში ევროპის მუზეუმში მე არ მინახია ლობაჩევსკისა და ამ ბოიარის ერთი და იგივე როული ის და ერთი და იგივე ერთი ერთზე სისტემაში მოყვა ზუსტად და ჭკუიდან შეიშალა ეს ბოია ცხოვრების ბოლომდე იყო გატანჯული და მამას აბრალებდა შენი ბრალია ეს შენ თვითონ გაყიდეო ისე იმას ვიდრე ლოგიკას არ ექვემდებარებოდა ესე მსგავსება კაცი გაგიჟდა ბოლომდე და მამა დააკვდა ამ შვილს ნერვიულობით მამა და სიკვდილის წინ მამა ეუბნება აი ახლა ბურძგილავს რო ვამბობ შვილო ბოია მას ეუბნება იანოშო როდესაც გაზაფხული მოდისო ყველა ერთბაშად აყვავილდებაო რა აქაც აყვავილდება იქაც ანუ როცა ჟამი დადგა რომ ეს არაევკლიდური ისა მოდელი ანუ ამიტომ არის ერთიანში ხდება ხო ჩვენ ვერ ხედავთ და აქეთ გონია ჩვენ დადგა დრო იქაც აყვავდა ია და აქაცო გესმით აინშტაინმა წამებით და წუთებით და დღეებით დაასრულა თუ აინშტაინი თუ ეკიდა ჰაერზე უკვე იმან რომ ნობელის პრემია მიიღო თუნდაც ნილს ბორი თუ ჰაიზენბერგი ესენი თვითონაც ამბობდნენ ესენი ეს არის შეტევა ხდება ჟამი დგება და უკვე იწყება ელეთმელეთი რაღაცა უნდა მოხდეს და ვიღაცა წკა და იქ დაასრულა ახლა გოლს რო გაიტანა ის სიმწიფეა მაგალითად 10 კაცი მივდივართ რაღაცას ვეძებთ შეიძლება იქ შენ მოძებ მაგრამ ჩვენზე ხო გადადის ჩვენ ყველა მოვძებნეთ რა მნიშვნელობა აქვს ახლა შენ მარტო შენ ხო არ ახარ იქ ჩვენ რო არ ყოფილიყავით ის გოლი მე კი გავიტანა მაგრამ მე ბოლოს შევაგდე და მე კარიდან დაწყებული იცი რამდენი შრომა მოხდა იმ წერტილში ეს ბურთი მოსულიყო და როგორ შეიძლება შენ იყო აქ ყველაფერი ამიტომ ქრისტეში რაც მოხდა რახან მოხდა რახან აღდგომა მოხდა და რატო ქვია სახარება, სასიხარულო უწყება აუწყეთ და რატო იყო რა ათასობით ადამიანი თელს იმპერიაში ეს ხო უკვე ისტორია ეს შეგიძლია შეამოწმო პირველ მეორე საუკუნე უიარაღოთ შიშველი ხელებით მარტო აი გულით სიყვარულით ლომებს უგდებდნენ აწამებდნენ გლადია და იზრდებოდა და ისე თელ სამყაროს მოედო ცეცხლი იმიტომ რაღაცა მოხდა შემდეგ იწყება უკვე ამის გამოსდა და აი როგორც ბავშვი იბადება და მე პროცესია როგორც დავთესე პირველი სიხარული არის დათესვის, მე ჭირნახულის მოწევის პროცესი. ამდენ ქრისტეს მოსვლა არის მომწიფების პროცესი. და აუცილებლად უნდა შედგეს დროში რაც დაიწო უნდა დასრულდეს. აუცილებლად და მოვიწიო მოსავალი. ანუ რომ შევადაროთ ახლა ისე მოსავალ პირველი მოსვლა თუ იყო გაზაფხული, რომ გავივიდა და სიხარული მოიტანა, მაგრამ ის ჯერ არ იწმევა და რატო გიხარია რომ მოსავალი გვექნება, რომ ნაყოფი, ვინ არ ნაყოფი ისევ ქრისტეს მივიღეთ ბოლოში. ანუ თავში რასაც ითესება, ბოლოშიც ის უნდა მიიღო. დაითესა სრული კაცი ჩვენში გულში, ამოვა სრული კაცი და დასრულდება ისტორია. ახლა ეს სხვა საკითხია. ახლა რასაც მე ვამბობ, რომ ჩემთვის არის ორჯერ ოთხივი, რამდენად წიფეა ვიღა მე არ ვზერწი ამაზე, იმიტომ მე ვიცი ფაქტი თუ მოხდა, იმ წამი რო დადგება ჟამი ყველას გადაედება ეს უცბად. ისინი ვინც დღეს ათეისტები არიან თუ ურწმუნო თუ ცოდვილი თუ რაღაცა ეს იმიტომ კი არა რაც ერთში ხდება და დროში მოხდება ყველგან გადავა იმიტომ რომ ეს არ არის პროგრამა ერთი პიროვნები ჩემი კითხვა ხო სხვა რამე იყო უბრალოდ ჩემი კითხვა ხო სხვა რამე იყო თუმცა ეს საინტერესო არის გადავამჯერა მაგრამ როდის
და სანამ გადავა მე რა ვქნა როგორ ვიცხოვრო აქ საკითხია ეს როგორ ვიცხოვრო როგორც ვართ ისე რაც შეგვიძლია რაც მოცემული გვაქვს ჩვენ შიგნით იმით ვიცხოვრობთ ყველა პავლეცაბოს ვისაც რა ცოდნაც აქვს და რა გაგება იმით იცხოვრე და ხვალ მეტი მოგეცემა სხვა გზა არ აქვს მეც შენ მგონია რომ მე რახან ამას ვამბობ მე ახლა იქ დამტაში ვარ გასული ან რაღაც სკაიპით ველაპარაკებით მე და ვაიბერ ზეცას არა მეც და მაგრამ ჩემში გამოცდილებიდან მე შემიძლია ეს დავადასტურო მე ვადასტურებ მე შეც ხო ადასტურებ ყველა ვამბობ ჩვენ მანიფესტაციას ვაკეთებთ იმისა რითაც სავსე ვარ აბა რა სხვა გზა არა გვაქვს ჩვენ ის კი არა აი კარლ პოპერი იცით თქვენ ახლა ფილოსოფოსებმა და ყველა ვკითხულობთ კარლ ის ამბობს რომ მეცნიერებაც არის მხოლოდ მოდელი ნიუტონის მოდელი ის არ იყო მტკიცებულება უბრალოდ სხვა საშუალება არ იყო არც მეცნიერებაა მეცნიერული მაგაგებით რომ ბორჩა ქვაქვა ტყუილია მუდმივად იცვლება და კარლ პოპერის აქ შემოაქვს ტერმინი მეცნიერება ამ მომენტისთვის მით უმეტეს ჩვენ აი ამ ჩვენი თუნდაც ამ შეხვედრებით უახლოვდებით გამორიცხვის მეთოდებით ცდომებით გზაში ეს არის ქრისტიანს ამბობ რით იწყებს ქრისტე მე ვარ გზა ჭეშმარიტება და სიცოცხლე ნახე გადადის ეძიებ და იპოვებ ანუ არ არის დადებული არ პროცესში ვარ პროცესი მიდის დასრულების მე თუ კითხავთ რომ დადებული გვაქვს მარტივია რა ანუ პრინციპში მე დიდს არაფერს არ ვიძახი გარდა იმისა რომ თქვენ თვითონვე ამბობთ რომ პირდაპირ ინფორმაცია გვაქვს იმის შესახებ თუნდაც რელიგიურად და გინდაც მეცნიერულად გინდაც კოსმიურად გინდაც ვისაც როგორი ცნებიდანაც უნდა წამოვიდეს რომ მე თუ ადამი ვარ გინდა მაიმუნის შთამომავალი ვარ მაგ თავისუფალი ნება ყველანაირი გზა მეუბნება ამას აი ვისაც რომელი აზრითაც არ უნდა ცხოვრობდეს რომელიც ღაფრითაც არ უბატონო გააჩინა და ხო უბატონო ეს სიტყვა დამოვიწყე ესე იგი თუ უბატონო გააჩინა ღმერთმაო თქვენ ამბობთ და პრინციპში ევოლუციის თეორიის მიმდევარი იძახის რომ ბუნებიდან უბატონოდ წამოვიდაო ბუდისტიც იძახის უბატონოაო ისიც იძახის უბატონოაო ხო შეგვიძლია შევთანხმდეთ რომ ერთადერთი წესი რომლითაც უფლებაზე როდესაც ვილაპარაკებთ ნამდვილად ხო შეგვიძლია ვთქვათ უკვე ყოველგვარი კითხვის ნიშნის ქვეშ რომ უბატონობა არის ამოსავალი წერტილი. თუ ცდები. არა, ერთადერთი ხო, არ ცდები, არის უბრალოდ ერთადერთი და ანუ ერთი მხრივ ხო ამბობთ რომ უბატონო დიახ და თავისუფალი ნება, მაგრამ ჩვენ ხო ვთქვით რომ მე ეს თავისუფალი ნება პროდუქტიული რო იყოს, ჩემთვისაც და ამის ჭირდება უკვე გამოცდილება და ცოდნაც. ერთია რომ ბუნებით არის უფლისწული, ბაბში, მაგრამ მეორე მხრივ ის შეცდომებს უშვებს, ის არის როზგი. გავიგე. იმას ანუ გავიგე, ზრდის და გამოცდილების გავიგე, მაგრამ იმაში ცხოდავე და ცოდნას რაც უფრო იძენს, მისი თავისუფლება რეალიზდება სრულყოფილებამდე. გავიგე, მაგრამ ეს ჰიპოთეტურად, კი არა, რეალურად გავიგე, რასაც თქვენ ამბობთ, აუცილებლად ეგრე არის, როგორც ბავშვის მაგალითიც მოიყვანეთ, მაგრამ იმაში ცხოდამეთანხმებით, რომ თუ შეცდომებს უშვებთ, უბატონოდ რომ შევქნა ღმერთმა, ის უბატონოდ რო შევიქმნით, ნამდვილად არ უგულისხმია, რომ სიტყვაზე ამ იბატონოს ბეზე. ამ შეიძლება ასწავლოს ბეს, ანუ უკვე ღმერთმა თუ შემქნა მე უბატონოდ ვიღაცა მიწიერმა არ უნდა გადაწყვეტოს შემზე ბატონობა. ასე გესწრაფ, აი აქ ახლა შენ კი ხარ უბატონო, ბუნე ოღონდ როგორც შესაძლებლობა განხორციელებული არ არის. გავიგე, მაგრამ გზაზე ამიტომ შენ ვერ შეუძლებელი არ დაუშვა შეცდომები და თუ როცა შეცდომებს უშვება შენ რეაქციებსაც იღებ უკვე შეცდომები. კი ბატონო, ნახეთ, მე წარმოვიდგინე ესე, უბატონოდ შემქმნა ღმერთმა ჩამაგდო სამყაროში. ამ სამყაროში მოძრაობ და შეცდომებს უშვებ. მათურობს ეს თავისუფლება. მათურობს და რას ვიზამ, იცი? მოკლავ და წაგარდე. არა, მან პირიქით რა უკვე მაშინ მეორე ძალაები. არა, რომელიც შეზღუდვა. უნდა აბა ისიც თქვა გინდა. ხო, იმიტომ თქვენ თუ შეეცდებით, მე მგონია რომ ზუსტ რაღაცას ვამბობ და ის არ არის, რასაც ანუ მე შემქნა ღმერთმა უბატონოდ შიგნით მივდიოდი ანტილოპა შემხვდა ლომი შემხვდა ანტილოპას გავეკეცი და ლომს ჩავეხუტე ეს შემჭამა ლომმა თავიდან დავიწყე ეხა მეორე ჩემნაირი მოდის რა ფილად ხარ
ეხლა მოდივარ და ფრთხილად ვარ, უკვე ვიცი რომ ანტილოპა კარგია, ლომი ცუდია, მაგრამ აქ რომ მოვდივარ შუაგზაზე, ვინმე თუ გაიჩითა ჩემნაირი მეორე არც ანტილოპა და არც ის მეორე ადამი თუ მოვიდა, რომელიც ჩემივე ნაწილია და უცხო ადამი და თქვა რომ ეხლა შენ ღმერთმა როგორ შექმნა უბატონო თუ ბატონო და აქ შენით რომ უნდა დაგედგინა ანტილოპა ჯობია თუ რაღაცა ეგენი მე არ მაინტერესებს მე ვიცი შენთვის რა არის კარგი მე ვარ შენი ბატონი და ეხლა მე შენ მოგივლი რომ ანტილოპაში და ლომში გაერკვე და მე გეტყვი ანტილოპა კარგია ის ცუდია ხო ვიტყოდით ობიექტურად აი სიმართლის სამართალიო თუ როგორ თქვი მართალი სამართალი იქნებოდა რომ მაიცა ღმერთმა რომელმაც შემქმნა უბატონოდ და მომცა საშუალება რომ ლომსა და ანტილოპას შორის გავერკვე აქ მეორე ჩემნაირ ქმნილებას ნამდვილად ვერ ექნება შესაძლებლობა რომ გადაკვეთოს ჩემი ეს უბატონობა შესაბამისად თქვენ რო იძახით რომ ამ ერთ-ერთ ადამიანს თუ გაუბერა იქამდე რომ გადაწყვიტა რომ მეორე ადამი მოკლას ეგეც გადაწყვიტა რომ ის ბატონია იმ მეორესი ანუ უბატონობა თავისი ამ თავი მე ვიტყოდი რომ ერთადერთი რამე არის რომ ვინც ჩემი გონების უბატონობას შეეხება ანუ უბატონობას შევახავს როგორიც შემქმნა მე ღმერთმა თუ კი ვინმე ეხება ამ ჩემს სხვაობას ფუტკარსა და ჩემს შორის რასაც თქვენებოდ ხომ არ გამოვიდოდა ობიექტური სიმართლის სიმართლე რომელიც ეხლა აქ მიწაზე ამ წამს შეგვიძლია დავინახოთ რომ მაგას არავინ არ შეეხოს ეს გეტყვით ვაბატეთ და ვინმე შეუძლია ის იმას შეიძლება ფიზიკურად მოკლას მაგრამ შენ სულს ვერ მოკლას, თავისუფლებას ვერ მოკლა. შეუძლებელია, როგორც ემინგუეიაბოს ადამიანს შეიძლება მოკლა, მაგრამ მაგას ვერ დაამარცხე. ნუ, ყოველ შემთხვევაში უბატონო ერთი ამას რატო არ გამორიცხავ, ეს რატო ემონება იმას, გამოეყენებინა თავის უბატონობა ამასაც. რატო ეძლევა, ანუ აქაც ესეც თანამონაწილეა, რაღაცა პროცესები მიდის. კი ბატონო, მაგრამ ხო იქნებოდა რატო ვინ სუსტია, ვინ ძლიერია და დღეს სამყარო გამოსწორდა. აი იცით რისი თქვა მინდა რომ შეიძლება თუ არა აგვეღო წესად ეხლა მე დაირღვეოდა ეს წესი, ყველა წესი კვლელობასაც ვაკეთებთ, ხო? მაგრამ ხო იქნებოდა სწორი წესად რომ განა არა კაცკლა მარტო, არამედ არ ქნა ის რომ როგორ თქვია უბატონოდ თამაშ უბატონო ქვია ხო? უბატონო უბატონოდ შექმნილ არსებას ბატონობის ნატამალიც კი არ უნდა აკადრო და თუ ვინმე აკადრებს და ხდება ეგ უკვე დანაშაულია მაგრამ კვლელობაზე მოტყუებაზე ყველაფრის მიღმა იქნებოდა რომ მიზეზი რატომაც მე არ უნდა მოგატყუოთ თქვენ იმიტომ რომ უბატონოდ ხართ თქვენ შექმნილი და მე როგორც კი გატყუებთ ბატონობას ვიწყებ რა თქმა უნდა თუმცა თუ კლავან კაცება რაღაცა თუ ყოველთვის ბატონობა ირღვევა კი მაგრამ უყურაღა ისევ და ისევ ვამბობთ რომ ჩვენ ვთქვით და დავეთანხმეთ ერთმანეთს რომ პირველივე წუთს ადამი რო შეექმნა მას დასრულებულ მართლად უკვე მაშინ პრობლემა არ იქნებოდა არც ერთ შეცდომას არ დაუშვებდი მაგრამ ეს იქნებოდა ფუტკარივით ანუ სრულყოფილი არ იქნება მაგრამ როგორც კი ადამი არის შესაძლებლობით და მან თავისი აი ამ სიმართლისკენ და სისრულისკენ თვითონ უნდა იაროს იმიტომ რომ გზაშივე ხო მithumedes თავში დასრულებული მისი არ იქნებოდა კეთილი ანუ კეთილი მაშინ არის როცა თავისთავად თვითონ იშენებს არჩევანი მაგრამ არჩევანი მოითხოვს ამ იმას სივრცეს თუ მეში გამჭედავ მაშინ მე იძულებული ვარ ასე წავიდო და ვერ წავალ ვერ სადმე პირდაპირ მივალ იქ სადაც შენ გიდა აი ბურთულას რომ გააგორებ და რაღაცა ღარში ჩადე ის ვერ ამოვარდება იქიდან მაგრამ თუ ღარი არ არის ამ დროს მე სივრცე მაქვს მაშინ უკვე დაშვებულია შეცდომების უსასრულობარი აი აქ ირევა ყველაფერი შეუძლებელია სხვანაირად ვიდრე ბოლოში გახვა მაშინ უკვე რაღაცა უნდა დაიდოს ან დამხმარეთ ხელჯოხებით რაღაც ორიენტირად რომელიც შენ დაგეხმარება ურთიერთობებში რომ არ დაწყვიტოთ ერთმანეთს აი ეს არ უკვე ათიმცნება რომელიც შემოდის როგორც ისიც არ გაძალებ მაგასაც შეიძლება გაიქცე შენ როგორც აღსება იმისა გარეთ დადება ვიდრე შენ იმ სისრულამდე არ მეხვალ აი მოკეთეთ რომ ხო რა ათიმცნება ერთი კონკრეტული უნდა მჯეროდეს და აქ დაშლილი ადამიანები ხო ვაძლევთ რაღაცეებს მითითებებს განკარგულება ასე გააკეთე ფეხშეშველარია რომ
მაგრამ 5-15-20 წელიწადს ხო თავისუფლდება ამისგან. აი ქრისტეში ვით წერია რომ უკვე თავისუფლები ხარ და ნახე საოცარ ფრაზას გეტყვი ქრისტეში. ყველაფერი ნებადართულია ჩემთვის, პავლე ამბობს. მაგრამ ყველაფერი სასარგებლო როდია. ყველაფერი ნებადართულია, ანუ ყველაფრის უფლება მაქვს. აი ახლა მივალთ იქამდე. მაგრამ მე არაფერმა არ უნდა დამიმოვნოს. მოდი დავიწყოთ პირველი სიტყვიდან. ყველაფერში რა იგულისხმება? სიკეთის კეთება, პური ჭამა, გამარჯვების თქმა, თუ ყველაფერი რა არის ყველაფერი? ყველაფერი. შესაბამისად უკვე დადგა ახალი რჯული. თუ ქრისტემდე ჯული იყო 10 მცნება და აკრძალვები და თუ იმას ემორჩილებოდი შენ, ამით იყავი გარანტირებული და არ დაიღუპებოდი და მეტანაკლებად ინარჩუნებდი არსებობას და როგორც კი გადახვიდოდი ამას დაგარტყამდა კმილი-კმილის წინ, იქ თუ რაღაცას იზამდი, კანონი ამოქმედებოდა და შიშით იყავი. იერემია წინასწარმეტყველი ამბობს წინასწარ უკვე. მოვა დრო და თქვენ ახალ რჯულს მოგცემ. არა ისეთ რჯულს, რომელიც მოსემ მოგცათ ქვაზე, რომ აი ასე გააკეთეთ, რომ მოკვდები. არა, გულებში ჩაგიწერთო. არასწავლი ძმა ძმას შეიცან უფალიო, ყველა განისწავლება ჩემით. აი საიდან იწყება თავისუფლება. როდესაც გულში ეს არ გიწერია და ისე რო ხარ თავისუფალი, შენ დამანგრეველი ხარ, აი როგორც უკაცრავ ხარ და ხარ ფსიქიურად დაავადებული ადამიანი არ რაღაცა ისეთი, რომელიც საშიშია, იმიტომ მასშურებით ჩვენ რომ ვერ გამოდის. და ამიტომ ქრისტეში ახლა დავასრულებ შესაბამისად ყველაფერი ნებადართულია ჩემთვის, მაგრამ ყველაფერი სასარგებლო როდი რას იშავს? შენ გეძლება უკვე ახალ მადლი მიიღო, ოღონდ ეს იმათ ეხება, ვინც ქრისტეს მადლი მიიღეს. ანუ ეს მადლი ადამიანს რობოტად კი არ გადააქცევს, აი მადლი მოვიდა და შეუძლებელია რომ გახვიდე აქედან და ბოროტება არა, არჩევანი გააქვს. უბრალოდ მადლმა რა გააკეთა, ისე წმენამ აღადგინა სტატუს კვო. აი რო ის რო გითხარი სასორი წამი, ცოდი დასამამ რა გააკეთა, დასწია აქეთ ადამიანი მიდრეკილი გახდა და იმდენად მიწისკენ რომ ის ბოლოს უკვე მთლიანად ჩაითრია ამან და არ არის საშველი. პავლე პირდაპირ ამბობს, უბადრუკი კაცი ვარ, ვინ მომაშორებს ამ სიკვდილის სხეულს და როდესაც რჯულმა ვერ შეძლო სოდვის დაუძურებულ სხეულის მართვა ამოწევა ახალი რჯული მოვიდა უკვე გულში და აწონასწორებს ამაზე უკვე არჩევანი ახლა მაქვს მე აქამდე არჩევანი არ მქონდა არჩევანი იქ არის სადაც მე შემიძლია 50 როცა მთლიანად წარე აი ნარკომანს დაუშვათ ან არჩევანი გავიგებოდა იცით რა არის თქვენ უნდა მე გავიგე თქვენ კიდევ თან უნდა დავამთავროთ თქვენს უნდა გაიგოთ მე რას ვამბობ იქ დეტალია მე ხوار გეუნებით ვინ როგორ უნდა მოიქცეს მე ვიცახი ესეთ რაღაცას მარტო ჩემ ნაწილზე თუ მიპასუხებთ აი რასაც მე ვამბობ თორე ზოგადად გადაგყავთ აი ჩემი დეტალი ეს არის რომ მე რომც ჯერ არ შემოსულა ჩემში ეს მთლიანობა არ შევდგარ ვარ პროექტით აი აქ მიწაზე ვართ ოცნი რა და რომელიღაცამ რომ თქვას რომ მე ვარ უფრო მთავარი და ვარ შენი ბატონი და შენი არჩევანი რომელიც გააქვს ღვთისგან ბოძებული იმიტომ რომ ჯერ სრულყოფილად მანიფესტირებული არ ახარ მე გეტყვი შენ ოღონდ გეტყვი როგორც რჩევას მადლობა მაგაზე არ ვლაპარაკობთ კანონამდე როცა არის რჩევა იმიტომ რომ კანონი არის როცა თუ რამეა მაიძულებ იმის აღსრულებას თორე შეიძლება მოძღვართან მივიდე რჩევა მითხრას ძმაკაცთან მივიდე რჩევა მითხრას მაგრამ აქედან ერთ-ერთი თუ აღზევდება და იტყვის რომ იმას გიზამს რაღა შეგზღუდავს მოკლედ მე მგონია რომ ზუსტად აი როდესაც თავისუფალ ნებაზე კი არა როდესაც ვლაპარაკობთ ადამიანის უფლებაზე მე მგონია რომ აი რელიგიურ ტექსტშიც ამას პოულობ რომ თუ კი ერთ-ერთი ადამი რომელიც ასევე არ არის სრულყოფილი მეორე არასრულყოფილ ადამიანზე იტყვის რომ მე ვარ შენი ბატონი ეს იქნება ბუკვალურად იბატონებს თუ ხრიკით მოაკვებს ყველა ვარიანტში ეს იქნება ზუსტად ის რასაც მე დავარქმევდი ადამიანის უფლების შელახვა და გააქვს ქრისტე ავიღოთ ახლა პილატეს წინაშე რო დგას და როდესაც ამბობს სიტყვას მე რას მეკითხები ეუბნება იქ ავგერ ხალს კითხო ასე პასუხობო შენ მღვდელმთავარზე და მიარტყის ლოყაში ქრისტემ არ დახარა თავი და არ დაიჩაგრა თავი მოითხოვა პასუხი ნახე არც ის დაუწყია თვითონ მუშტი არა ეს სიმშვიდე რასაკე უყურე მე თუ სიმართლე ვთქვი მაშინ რატომ მირტყავ
და თუ არასწორად ვთქვი, მაშინ ამიხსენი რაში? ანუ ნახე, მოითხოვა ჩვენ გვაქვს ამის უფლება, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც რომ ვერ გაგვიგოს იმან, ჩაქსვან ციხეში, ნეტარი ხართ თქვენ, თუ უსამართლოდ იტანი, იმიტომ რომ გულში მართალი ხართ, ქრისტეს ეტანჯა, ეს არ არის მაზოხიზმი და არა, ეს თავისუფლებაა, იმიტომ მე ხორცს წაიღებ, ასე იყვნენ ქრისტიანები, შენ გონია მე მაწამებო, ერთს გაეცინა ფლად, როცა აწამებდე, რატო იცინე? შენ გონია რომ მე მაწამებო და მე მართლებ სიცოცხლეს კი არა ჩუჭელა მიგაკო, მე ეს არა ვარო. ბძენი იყო. ანუ იქაც თავისუფალი ხარ საპყრობილეში მე ხშირად ვამბობ, უადო პატიმრები მეთქი, უფრო თავისუფლები არიან და ბიჭები რომელიც რუსთაველზე აი თითქოს თავისუფლები არიან ფეხით ფიზიოლოგიურად, მაგრამ არ იციან ნამდვილი თავისუფლების გემო იქ უფრო არანაკლებ თავისუფლებაა მეთქი ვიდრე ფიზიკურ. მაგრამ ისიც არ იქნებოდა. ის არ იქ არის 20 წელი და მაგრამ ისიც არ იქნებოდა. კარგი რა თქმა უნდა. ხო ის არ არის კარგი ხო? არა, ჯერის ფუფურება არა გვაქვს მივდივართ. ხო, მე მინდა ეთქვა რომ მე მინდა რომ როდის მე დავამთავრე. შენ ამბობ ერთი მხრივ რომ ეს უბატონო არის და ისიც თუ ის უბატონოა, შესაძლოა უბატონოს ვის შეუძლია მოერიოს. ის შეიძლება ფიზიკურად გაჭეჭყო, გასრიცო, ციხეში ჩააგდო, არაჭა მარცვა, ის თავის უბატონობის ის დაიცავს ბოლომდე იმას. შეიძლება გარკვეულად ვერ გამოავლინოს, შეიძლება რაღაცა, მაგრამ მაინც მასში არის ის ნაწილაკი, რომელიც აუცილებლად გადარჩება. კი ბატონო. მაგრამ თქვენ ამბობთ იმ ვერსიაზე, როდესაც უბატონოს ვიღაცა ძალით მოერევა და ის მაინც უბატონობას შეინარჩუნებს, მაგრამ ის ვინც მას მოერია არ განთავისუფლდება, იმიტომ რომ ამან თავისი უბატონობა შეინარჩუნა, ეს არ ნიშნავს რომ ვინც მის უბატონობაში ჩაერია, იმენ არ დააშავა ამის წინაშე. ხო და ყველაზე საინტერესო ის არის რომ ამდენი ხანია ვსაუბრობთ თქვენთან კი არა ორი დღეა ვსაუბრობ ადამიანებთან და მგონია რომ ეს ყველაფერი ზუსტად ასეთ მარტივ რაღაცამდე დადის. ჩვენმა საზოგადოებამაც უნდა იცოდეს, ჩვენმა მთავრობამაც უნდა იცოდეს, ჩვენმა მეზობლებმაც უნდა იცოდეს, ყველა ადამიანმა უნდა გაიაზროს, რომ ჩვენ ვართ შექმნილი უბატონოდ და ნებისმიერი აქტი, რომელიც ჩვენს უბატონობას ეხება, არის თუ გინდაც ღვთის წინაშე და თუ გინდაც ჩემი ადამიანის წინაშე, როგორც არსების წინაშე დანაშაული. მეორე საქმეა, მე შევძლებ თუ არა უბატონობა შევინარჩუნო მაშინ, როდესაც შენ ლოყაში მირტყავ, რანაირად არის ეგ სულ სხვა საქმეა, მაგრამ თუ ჩვენს მოქალაქეებს ესმით, რომ უბატონობის შენარჩუნება უნდა იყოს ერთადერთი ამოსავალი წერტილი, როდესაც კანონზე ალაპარაკი, როდესაც ერთმანეთზე უფლებებზე არის ლაპარაკი, აი ეს წერტილი რომ კარგად დავინახოთ, რომ უბატონობა, ეს რა მაგარი რამე მოვისმინეთ დღეს წარმოდგენაც არ შეიძლება და მქონოდა რომ იმდენად უბატონოები ვართ რომ არ ბატონობს მასზე მაგაგები. ღმერთი არ ბატონობს იმ დონეზე რომ შექმნის არჩევ არ ვიცი როგორ გამოდის ეს. მაგრამ იდეაში რომ შექმნის არჩევანიც კი მიცემული არის და ვისაც არ ჯერა ამ ამბის ხომით უმეტეს ტყიდან ხო უბატონო იყავი და მოკლედ უბატონობაა რა და ერთადერთი ჩვენ პრობლემა გვაქვს არა ამ რჩეულობაში და ამ მასში ქვნადობაში, არამედ დროში. ანუ ნაკლები სინათლე გვაქვს. პავლე ამბობს, როცა ბავშვი ვიყავი, ბავშვურად ვაზრუნები, ბავშვურად ვიქცევოდი. როდესაც კაცი გავხდი, შევწყვიტე ბავშვობას. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს იმაში რაოდენობებში ხარისხობრივ ვარ, მაგრამ ამის განხორციელებას უნდა გამოცდილება და დრო. შესაბამისად, მიუხედავად იმისა, რომ მე ვარ უბატონო, მე შეიძლება ჩემი უბატონობა არასწორად გამოვიყენო შენსა და საჩაგრად, ჩემ და ეგოსთვის, აი, ჩემი განვითარება. უბატონობის შევლახო. ამიტომ ებრაელებს ეკრძალებოდათ გოების მოტყუება. ანუ გოების ვისაც ერთი ღმერთი წმენა არ ქონდა, პირიქით სული წერია, პირიქით არ დაუდო ბარიერი ბავს ბრმას, ეს პირდაპირ ისინია სიმბოლიკა, ანუ ფიზიკურ ბრმაზე არ არის მარტო ლაპარაკი, ანუ თუ დაინახავ შენ ნიჭი გაქვს, უნარი გაქვს, ყველას ხო არ აქვს ბიზნესის უნარი, ყველას არ აქვს რაღაცას უნარი, ხო, მაგრამ პარლამენტარი იყო, შენ ეს არ გამოიყენო არავითარ შემთხვევაში სხვის დასაჩაქრად თუ პასუხი მოგეთხოვები და ყველაზე მეტად ისინი ისჯებოდა და არავის არ შერჩება არაფერი, მაგრამ განგება უშვებს, რატო? ორივე რო გამოიცადოს. ესეც გაბოროტდება და დაკარგავს თავის იმას შინაგანს, თუ ქრისტესავით მამაო აპატია მას არის ის რასაკეთებს. ყველაზე ძლიერი და თავისუფალი ქრისტიანი მიუხედავად მას აფურთხებენ, აგინებენ, თავისუფალია და პილატესა რო დგას, პილატე უბრალოდ შენ ახარ მეფე, პილატეს რეგალიები წარმოვიდგე ქრისტე და ეს მეფე იყო მართლა, ვინ არის მეფე? ვიც მეფეა თავის სულში.
შენ თუ მეფე ხარ იმის გამო რომ სტატუსი გაქვს წაგართმევენ ხვალ ნოლი იქნება მე ძალიან ბევრი მინახავს ასეთი ციხეში რომელიც გარეთ მეფეა ბჭყალებში ანუ ბიზნესი თანამდებობა ყველა იქ არის პატარა აბსოლუტურად მოკულტული არსები იმიტომ შიგნით არ უშენებია თავი და მეორე მხრივ რომელსაც არ სკოლა უსწავლია ბავშვები და პრესტუპნიკი იყო უხეშად რო ვთქვა თავისუფალია იმიტომ რომ ის ფლობს სიტუაციას დაახობით ეს ჯერჯერობით გზაში ვარ ჩვენ და აი ესეთი ის არის კი მაგრამ გზაში თუ კი რომელიმე მეფე რომელიც გვიყურებს ეხლა ფიქრობს ბჭყალებში მეფე რომელიმე ბჭყალებში მეფე ფიქრობს ადამი ფიქრობს იმაზე რომ როგორ ეურთიერთოს მეორეს უნდა მიხვდეს რომ თვითონაც უბატონო ვერ დავიხსენე თვითონაც უბატონოა და მეც უბატონო ვარ ნეტარება კი ბატონო და ჩემ ნეტარებას და არავის არ შეიძლება უნდოდეს რომ ეს ნეტარება შელახოს და აქ არის უფლების წყარო მე ეგეთი ეჭვმაკ და კიდევ ადამიანი კანტმა თქვა ადამიანი არის არა საშუალება არამედ მიზანი აი როცა ყველა ჩვენ ასე გავაკეთებთ ერთ დღეში შეიცვლება საქართველოს პრობლემა მე მგონი გვეხმარება განგება ამ განსაცდელებით რომ მივიდეთ ამ წერტილამდე რატომღაც შეგრძნება მაქვს მე განგების დახმარების არ ვიცი ზუსტად ამ შემთხვევაში შემოვიყვანო თუ არ შეგრძნება მაქვს რომ რაღაცნაირად საქართველოში დრო მოგ მინიმუმ აქვს დრო მოვიდა რომ მაგიცა რატომაც არა თუ ჩვენ არ გავხსოვდა დრო მე ისევ გავიმეორებ მართა რო დგას საფლავთან ლაზარის საფლავთან ნახე ეს ამბობს გადააგორეთ ლოდი და მართა არ აგორებს ლოდს არ უჯერებ უფალო აღდგომის დღეს ანუ გადაწია იქით გადაწია და ქრისტემ უსაყვედურა მე ხო გითხარი თუ ირწმუნებ იხილავ ღმერთის სასწაულს ანუ გააჩერე გადააგორე ლოდინის შეწყვიტე ლოდინის ნუ გადაიტან მომავალში და გააჩერეთ ეს ქრისტემ გააჩერა ეს ყველაფერი უსასრულოდ რო გრძელდებოდა თავის თავზე ვიღა აი ჩვენ წერტილი უნდა გაჩერდეს რაღაც რომელიც აი ამას შეაჩერებ გვეყოფა საკმარისია და აჩერებ ამას და ეს ისეთი აი ეს იქნება ის დადგომა იმ წერტილის რისკენა ჩვენ არ შეიძლება უსასრულოდ მიმეორებდეს ერთ და იგივე ტყუილია ეგა მაშინ არც ღმერთი ყოფილა არც მადლი ყოფილა არც გონი ყოფილა არც პროექტის საწყისი არც აზრი ქონია ცხოვრებას არის უსასრულო ევოლუციის მილიარდწლიანი და კი ბატონო მაგრამ მე არავითარ შემთხვევაში არ დავიჯერებ ამას მე ჩემ თავში ამას ბოლომდე გავიტან ჩემს თავს დაუმტკიცებ და მივდივარ აქეთკენ როგორმე და ყველა ჩვენგანი წამოვიდა თუ კრიტიკული მასა შეიქმნება საქართველოში პატარა კრიტიკული ვინც აი ამ წერტილში მოვლენ ეს მასა საფუარივით მოერევა მე გადაეცემა ყველაფერს ეს ფიზიკის კანონია აი მაგალითად მაიმუნები ავიღოთ იაპონიის ისა ცნობილი ექსპერიმენტია მაიმუნებს დაუყარეს სადღაც ისა გაურეცხავი კარტოფილის მსგავსი საჭმელი და ყველანი ასე ჭამდით და ერთ მაიმუნს მოეფიქრა რომ გაერეცხა ეს ერთმა რო გარეცხა მეორე მესამე გარეცხა მე რა მოხდა ამ კუნძულზე კი არა ყველა სამაიმუნეთი უცბად ერთბაშა და განადროში ერთ რაღაც კრიტიკულ ზღამდე მივიდა ოღონდ 100 მაიმუნის ეფექტი ქვია ამათ 100-მდე არ იყო 100 მაიმუნმა გარეცხა და 100,000-ობით მაიმუნმა გარეცხა დაიწყო იგივეა მცენარეები ტბაში წყალმცენარეები როგორც კი მრავლდებია რაღაცა კრიტიკულ ზღვამდე მივა და ერთ წამში მთელი ტბა ივსება ანუ ჩვენში ეს მოწყურება რასაც შენ ამბობ ლევან რასაც ბევრი უტრიალებ ჯერ თუ ეს ისე სისქემდე და კრიტიკულ მასამდე მივიდა ისე მოვწყურდა ისე დავიჯერეთ რომ ეს მოხდება და თუ კრიტიკულ მასა გვეყოფა გააჩერებს ამში გადავა ავტომატურად ყველაში ეს რეალო ეს მეცნიერება უკვე ეს ვინმეს არ წყურია არ ვიცი ალბათ ყველა მაგრამ მოცნებით არ იოცნებოდ დაიჯერე გადაწიე ხო ეს რა თქვა რომ თუ ირწმუნებ იხილავ ჩვენ რას ვამბობ თუ ვიხილავ ვირწმუნებ აი ეს არის გადასაგორებელი ლოდი ანუ ლოდის გადაგორებელი ნიშნავს რომ მიეცი საშუალება წმენას რომ იმოქმედო თუ შენ ლოდს არ გადააგორებ ქრისტე ლაზარეს ვერ აღადგენს და ლაზარე არის ჩვენი ეს სული რომელიც კვდება და გვილპება და როდემდე უნდა უყურე როდემდე უნდა მოვთქვამდე ჭირის უყარ როდემდე უნდა ვიყო ნატრვაში ოცნებაში სულელი ის არის ელოდება სულელი ალბათ ნუ გინდა შემთხვევით დამთხოვა იყოს მე აქედან ისა მომცა პასუხი და რა თქმა უნდა ახლა გრამატიკა უკვე ანუ მართლაც ასეა ქრისტემ გააჩერა გაჩერდით ნუ ელოდებით ხვალ რო აღდგება ლაზარე ახლა ამ წუთასო გააჩერდა და სასწაულს იხილავ თუ ირწმუნებ ანუ თუ შეძლებ ეს ტვინის ტრიალი მე რომ ვთქვი ბრუნავი მახვილი დააყენა 64-ში ტრიალებში მუდმივად არ ჩერდება პროპელერივი თუ გააჩერებთ ამას წამში შეხვალ 64-ში რატო
სამოთხარის შეუძრავი სასופველი. ჯოჯოხეთი არის მოძრაობა. ახლა არა, მე იქნება, იქ იქნება ასე ძალისხმევები და თუ ამას გააჩერებ, შედგება ეს ყველაფერი და გამთილიანდება ადამიანი და სამყარო. ამისკენ მიდის ეს ყველაფერი. ახლა რამდენად ვიგრძნობთ ამას და თუ კრიტიკული მასა ვიგრძნობთ ამას და ეს მაშინ დამდგარა ჟამი. უბრალოდ და ნახოთ. მე მგონი მე არ გამომივარო ყოველ კვირა არ შევხვდეთ ხოლმე. მადლობა დღესაც. არა, მართლა ძალიან საინტერესო რეალობა. ეს არ არის ჩემთვის ეს ოცნება, ეს მე ვიწვი ამით, მაგრამ შეიძლება ჩემი წვა არ ყოფნი. შენც იწვი. მე მგონი ესე იგი რა ხანს შენ მისმენ, მე და მიტან ამდენ ხანს ეს ბუგდელი რას მასშტაბია, 1000-ჯერ გაიქცეოდი აქედან. არა, ძალიან დიდი სიამოვნებაა. ესე იგი ეს უკვე ახლა ვიღაცა კიდე მე კი არა ვარ, ეს ჩვენ ერთი ვართ, ყველა არავის განსაკუთრებული არა ვარ. შეიძლება უფრო მეტი გამოცდილება მაქვს ამით ერთადერთი და ისიც ყველა ნაუცნაურია ეს მართლა. მადლობა. მოკლედ, დიდი მადლობა. არაფრით არ გამოვა, მართლა რომ არ გავაგზავნოთ. ანუ ხავ ფიქრობ, მაყურებელ რავი ყოველ კვირას, მაგრამ მე მგონი კარგია რა, ანუ გეუბნებთ გავს არა, გადაშენისაუბროთ. მორჩებით, მადლობა.